დილამშვიდობისა დღეს 15 ოქტომბერია, ორშაბათი, ახალი სამუშაო კვირა დაიწყო და განახლდა პირდაპირ ეთერში დილის პროგრამა განთიადიც. კახა მიქიაშვილი და ელისაბედ აბულაძე გაუძღვებით დღევანდელ ეთერს, ყველას წარმატებულ დღეს გისურვებთ. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, სასიამოვნო დილას, წარმატებულ დღეს და ნაყოფიერ სამუშაო კვირას გისურვებთ. სანამ დავიწყებთ დღევანდელ გადაცემას და გაგაცნობთ ანონსს, ბუნებრივია მანამდე მოგახსენებთ თუ რომელი წმინდანების ხსენებაა დღეს. დღეს საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებელი ეკლესია სხვა წმინდანებთან ერთად იხსენებს წმინდა მოწამეებს არგვეთის მთავრებს დავით და კონსტანტინე მხეიძეებს, ყოველს გილოცავთ, განსაკუთრებით კი ყოველ დავითს და კონსტანტინეს. ეს უერთდები, რა თქმა უნდა, შენს მილოცვას. რაც შეეხება დღევანდელ გადაცემას, პირველი სტუმარი ბუნებრივია მოძღვარი იქნება ჩვენს ეთერში. რამდენიმე წუთში მობრძანდება საბურთალოს მდებარე სულთმოფენობის სახელობის ტაძრის ბოლცახური დეკანოზი დავით როხაძე და ბუნებრივია დღეს ხსენებულ წმინდანებზე ვისაუბრებთ, დავით და კონსტანტინე არგვეთის მთავრებზე მხეიძეებზე. 12 ოქტომბერს სახელოვნებო სივრცეში რესპუბლიკა წინადლის პრემია 2018-ის გამარჯვებულები გამოვლინდნენ. ჩვენი სტუმრები დღეს სტუდიაში იქნებიან ნიკა ლაშხია, პოეტი, რომელიც გახლავთ წინადლის პრემიის ლაურეატი და ასევე საუკეთესო ნომინანტი ლევან ბებურიშვილი. ასევე ჩვენი სტუმარი იქნება ქალბატონი მარინა ბერიძე, სახელმწიფო ენის დეპარტამენტის სახელმწიფო ენის ფუნქციონირების ზედამხედველობის სამსახურის უფროსი და ქალბატონი თინა დილბოლქვაძე, სახელმწიფო ენის დეპარტამენტის სამეცნიერო პროგრამების სამსახურის უფროსი. სახელმწიფო ენის დეპარტამენტი ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე იყო წარმოდგენილი. საინტერესო თემაა და დეტალებზე უკვე სტუმრებთან ვისაუბრებთ. 13 ოქტომბერს საქართველოს ეროვნული გმირის მერაბ კოსტავას გარდაცვალების დღე იყო. ჩვენ დღეს გავიხსენებ მერაბ კოსტავას, ჩვენი სტუდიის სტუმრები იქნებიან ისტორიკოსი კონსტანტინე გამსახურდია და მერაბ კოსტავას მემორიალური სახლ-მუზეუმის დირექტორი ქალბატონი ციცინო მაღლაფერიძე. ვფიქრობ, რომ საინტერესო და მრავალფეროვანი გადაცემა გელოდებათ წინ, ანუ უახლოესი საათნახევარი განთიადთან ერთად, ასე რომ დაიწყეთ დილა ჩვენთან ერთად, ნუ გადართავთ და რამდენიმე წუთში უკვე როგორც მოგხსენეთ, მოძღვარი შემოგვირდება. დროებით. სახარება არის სიტყვა, რომელიც ნიშნავს, რომ რაღაცა უნდა გიხაროდეს, რაღაცა מחარებელს კითხულ, რაღაცა ისეთ ამბავს გეუბნებიან, რამაც უნდა გაგახარო. რომ არ მეგულება მე დედამიწაზე ადამიანი, რომელსაც არ სჭირდება სიხარული და არ უნდა რაღაც სიხარულის მიღება. ეს არ არის თემა, ეს არ არის რომანი, რომელსაც ერთხელ წაიკითხავ და მის შინაარსს კარგად გაათვითცნობიერებ და ამითი დამთავრდება რაღაცა გულსაგეჭუყებს, ან პირიქით შეიძლება სასაცილო იყოს ეს რომანი. ასე რომ ეს უნდა იყოს ჩვენთვის არა წიგნი, რომელიც რაღაცა თაროს ავსებს ჩვენს ბიბლიოთეკაში, არამედ ეს უნდა იყოს წიგნი, რომელიც ყველაზე მეტად გაცვეთილია, იმიტომ რომ ყოველდღიურ ხმარებაში, ყოველდღიურ გადაფურცვლაში ადამიანი რაღაცნაირად ამ წიგნით პოულობს იმ სიხარულს, რომელიც სიხარულითაც ის თავის სულს ინუგეშებს. ერის ხასიათის, მისი სულიერი და ინტელექტუალური შესაძლებლობების შეცნობა, მის მიერ გავლილი ისტორიული გზის და სულიერი მემკვიდრეობის გააზრებით არის შესაძლებელი. საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს ლიტერატურული პანორამა. მოგონება სახსოვარივით დაგვიტოვა დრო. თითქოს მოხდა ის, რაც უნდა მომხდარიყო. ცხოვრება როგორც მხატვრული ტექსტი, რეალური პერსონაჟებით. ნინო ხოფერიას საავტორო პროგრამაში მემორია.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, კიდევ ერთხელ ყველას მოგესალმებით, ვინც ახლა შემოგვიერთდით და გვიყურებთ. ჩვენი სტუმარი გახლავთ საბურთალოზე მდებარე სულთმოფენობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი დავით რუხაძე. დილამშვიდობისა, მამო. ერთმა დაგლოცოთ, გაგაძლიეროთ. გილოცავთ დღევანდელ დღეს. თქვენს დავითი ბრძანდებით, ასე რომ გილოცავთ განსაკუთრებით. ანგელოზის დღეს. მამო, დღეს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია სხვა წმინდანებთან ერთად იხსენიებს დავით და კონსტანტინე ხეიძეებს, არგვეთის მთავრებს. შევახსენოთ მაყურებელს, რა ეპოქაში უწევდათ მათ მოღვაწეობა და მათი ღვაწლი ასევე რა ღვაწლი გასწიეს მათ. სანამ უშუალოდ ამ დიდ მოწამეებზე გავაგრძელებდა ჩვენ საუბარს, მე მინდა რომ გუშინდელი დღე მოულოცო ჩვენც გიერთებით. ჩვენს მაყურებელს, თქვენ პირადად, სრულიად საქართველოს საუფლო კვართის დღესასწაული, წმინდა ყოლა წმინდა ღვთისმშობლის საფარველის დღესასწაული. ბედნიერები ვართ ჩვენ ქართველები, რომ ამ უდიდესი სიწმინდის, ამ მსოფლიო მართლაც გამორჩეული სიწმინდის, უდიდესი სიწმინდის მაცხოვრის კვართის მფლობელები და მცველები ვართ. ეს რა თქმა უნდა პასუხისმგებლობაც არის და დიდი მადლიც არის ღვთისაგან ჩვენს ერზე დაშვებული. და რა თქმა უნდა ის ნუგეშინის ცემა, რაც გუშინდელ დღეს ქონდა სრულიად საქართველოს, აი დღესაც გრძელდება დიდ მოწამე არგვეთის მთავართა დავით და კონსტანტინეს ხსენებით, რომელთა ხსენებასაც აღასრულებს დღეს წმინდა კათოლიკე მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია. ხა სანამ უშუალოდ მათ ღვაწლზე და იმ ძირითად მიმართულებებზე გავამახვილებთ ყურადღებას, რაც მათ მოღვაწეობას უკავშირდება, საერთოდ ესმის ასეთი კითხვა, რა არის მოწამეობა ზოგადად? მოწამეობა პირველ რიგში ეს არის თავგანწირვა, თავის გადადება, თავის გადაგება. მოწამეობა პირველ რიგში არის ხსოვნა მაცხოვრის სიტყვებისა, სახარებისეული სიტყვებისა, რასაც ბრძანებს უფალი, რომელმაც აღმიაროს მე წინაშე კაცთა, მეც აღვიარო იგი წინაშე მამისა, ჩემისა, ზეცათასა. რომელმან უარი მყოს მე წინაშე კაცთა, უარი ქმნეს იგიცა წინაშე მამისა, ჩემისა, ზეცათასა. აი ამ სიტყვების ხსოვნაა მოწამეობა და მოწამეობა ამასთან, რა თქმა უნდა, ყველაზე მთავარი და უმთავრესი ეს არის ის, რომ ეს არის სიკვდილი, საკუთარი ნებით არჩეული ქრისტესთვის, ეკლესიისათვის, სამშობლოსათვის და მოყვასისათვის. ახლა ესეთი, რა თქმა უნდა, ეს არის მოწამეობა. მოწამე ადამიანი, რომელიც ემზადება ამ დიდი ღვაწლისათვის, რა თქმა უნდა, ის უნდა იყოს პირველ რიგში ღრმასულიერების მქონე, სიყვარულით ახსავსე და პასუხისმგებლობის გზნობით გამსჭვალული. აი ზოგადად რა შეიძლება ეს მithქვას მოწამეობის შესახებ. პერიოდი, როდესაც ამ დიდ მოწამეებს მოუწიათ მოღვაწეობა, ურთულესი იყო და აი მართლაც ჩვენი ისტორია, საქართველოს ისტორია, ეს არის მოწამეთა ისტორია, მე ესე ვიტყოდი და აი ეს პერიოდი მართლაც განსაკუთრებულია საქართველოს ისტორიაში, იმიტომ რომ ამ პერიოდში ძალას იკრებს, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში ახალი სარწმუნოება, რომელსაც ქვია მაჰმადიანობა და თვითონ მურვანყრუ, აი არაბების სარდალი, არაბთა ბატონი იყო ამ ცრუ მოციქულის, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში მუჰამედის დისწული. როდესაც ის გამოემართა, რა თქმა უნდა, მან ააოხრა საბერძნეთი, შემოვიდა შემდგომ, რა თქმა უნდა, სამცხეში და სამცხედან შემდგომ გადმოვიდა ფერსათის მთით უკვე იმერეთში. მოადგა არგვეთას. და თანასწორ ბრძოლაში, რა თქმა უნდა, არგვეთის მთავრები დამარცხდნენ და ისინი ტყვედ ჩაუვარდნენ მურვანყრუს. რა არის ახლა ძირითადი მომენტი? ესე იგი, როდესაც ისინი ჩავარდნენ ტყვედ, საოცარია დიალოგი მათი აი ამ მურვანყრუსთან, რა თქმა უნდა. როდესაც მურვანყო მათ აიძულებს და მიმართავს, რომ ჯერ ლიქნით, შემდეგ რაღაც თითქოს რაღაც დაპირებებით თანამდებობისა, ვერაფერი ვერ ჭრის მათზე და ასეთი დიალოგი იმართება მათ შორის. ძალიან მნიშვნელოვანია ეს, რომ როდესაც აი წმინდა დავითს მიმართავს მურვანყო, მან დაუტევოს სარწმუნოება ჭეშმარიტ სარწმუნოებას ამიტომ აქვს დიდი მნიშვნელობა ამ ძირითად ფესვებზე დგომას, ძირითად ჩვენ ღერძზე დგომას, რომ წმინდა დავითი ასეთ რამეს პასუხობს მას, რომ მე ნათელში ვარ ეხლა და ნათელიდან გამოდე ბნელში შევიდეო, რას ვთავაზობო შენო, ბნელში შესვლას ვთავაზობო, ნათელიდან გამოდე და ბნელში შევიდეო. ჩვენ ერთი ღმერთისათვის გვიცია თაყვანი ყოველთვის ქართველებს, ყოვლა წმინდა სამების და განუყოფელისა და ერთარსების თაყვანისმცემლები ვართ ჩვენ. ასეთი სიტყვები მიუგო მან და მაცხოვარი ჩვენთვის განკაცდაო, ჩვენთვის მოკვდაო, ჩვენთვის დაიფლო, ჩვენთვის აღდგა და შემდგომ ზეცათან ყვალად მომავალარსო. და ეს დაუტევო, მე დამის მოლოდინი დაუტევო, მაცხოვრის მოლოდინი, როდესაც ყველა ჭეშმარიტ მორწმუნეს და ყველა მის მიმდევარს უფალი აცხოვნებს და მარადილ სასუფეველს დაუმკვიდრებს. ეს დაუტევო მე და ბნელში შემოვიდეო და არა მარტო მან ასე ვთქვათ
დაამოწმა, დაამტკიცა თავისი სარწმუნება, თავისი სიმტკიცით, აი ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. არამედ იქით მოუწოდა ურჯულო დამპყრობელს, რომ თქვენო მუჰამედმაო, თითქოს კერპთა ყონისმცემლობით, ცეცხლთა ყონისმცემლობით განთავისუფლათო, მაგრამ ჭეშმარიტი ღმერთი ვერ დაგანახათო. თქვენო ემსგავსებითო იმ ადამიანებს, რომლებიც აი ხომალდიდანო გადმოცვიდენო შუა ზღვაშიო და შემდგომ ნაპირთან მისულები დაიხსნენო. მაინც დაირქმნენ წყალშიო. რა თქმა უნდა, საშინად განრისდა ამ პასუხზე მუნვანყრო. და ასევე წმინდა დიდმოწამე კონსტანტინოსაც იგივე შეგონებით და ლიქნით მიმართა მან, მაგრამ წმინდა კონსტანტინემაც ასევე ყოვლადწმინდა სამების, მამის, ძისა და სული წმინდის მადლითა და წყალობით არ უარყო მართლმადიდებლობა, არ უარყო ჭეშმარიტი სარწმუნოება, ქრისტეს ჭეშმარიტი ნათელი სარწმუნოება. მან უთხრა, რომ ჩვენ ნათელღებულნი ვართ მამისა, ძისა და წმინდისა სულისა სახელით და ამის უარყოფა, რა თქმა უნდა, ნიშნავს იმას, რომ მე მარადილ სატანჯოში მოხვდე და რა სჯობია, რომ მე დავუშვათ წუთიერი, წამიერი ცხოვრება დავთმო და მარადილობა დავკარგო, ვიდრე დავუშვათ მარადილობა მოვიპოვო და წუთიერი დავთმო. რა თქმა უნდა, ჩვენი ცხოვრება წუთი და წამია. ასევე საოცარი არის, როდესაც ისინი უკვე გაიყვანეს საწამებლად, საოცარი რამ შესთხოვეს მათ უფალს. აი ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. მე ძირითად მომენტებზე ვამახვილებ ყურადღებას, რომ ძალიან არ დავტვირთო მაყურებელი, რომ მათ შეღაღადეს უფალს, რომ აი ჩვენ არ შეურაცხყოფით ჩვენი სულები და ჩვენი სხეული ქრისტეს უარყოფით. აი მოწამეობაზე მივდივარ და შესთხოვეს უფალს, რომ აი ჩვენი მოწამეთა აღსრულების შემდეგ მათი ცხედრები უნებელად დაეცვა უფალს და ის ადამიანები, რომლებიც მეოხებას შესთხოვდნენ მათი სახელით ღმერთს, ყველაფერი შეესრულებინა. რა თქმა უნდა, ზეციდან ხმა გაისმა მის დასტურად. აი ესეც დიდი სიწმინდეა ჩვენთვის, იმიტომ რომ ძალიან დიდი ძალა აქვს მათ წმინდა ნაწილებს. მათ წმინდა ნაწილები საქართველოსში იყო დავუშვათ ბოლშევიკების დროს შეურაცხყოფაც მიაყენეს წმინდა ნაწილებს, მაგრამ ღვთისწყალობით ჩვენ მოგვეპოვება მათი წმინდა ნაწილები, ჩვენ ტაძარშიც გვაქვს მცირე ნაწილები მათი და აი საოცარი ძალა აქვს მათ წმინდა ნაწილებს. წმენით, როდესაც შესთხოვს ადამიანი მათ რაიმეს, აუცილებლად უსრულდება. შევახსენოთ მაყურებელს, რომ მათი წმინდა ნაწილები დღეს დაცულია მოწამეთა მონასტერში. მადლობა ღმერთს, იყო პერიოდი, რომ არ ქონდა, მე მუზეუმში იყო და უკვე განმბრძანებულია. მამა დავით, პარალელი რო გავალოთ, ისინი იყვნენ არგვეთის მთავრები. ჩვენი ქვეყნის ისტორიაში არაერთი შემთხვევა, როცა სამოქალაქო პირები, მთავრები, ხელისუფალნი, მეფე-დედოფალნი, ხო, წირავდნენ თავს. და მათ შეეძლო დაუშვათ შემოთავაზების გამო უფუფუნება შეცხოვრათ, მაგრამ არ თმობდნენ ქრისტეს სარწმუნოებას და ქვეყნის ღალატზე არ მიდიოდნენ არასდროს. და როგორი მაგალითი იქნებოდა ეს რიგითი მოსახლეობისთვის, ხო, როცა შენი მთავარი, შენი ხელისუფალი ესეთი მოწამეებით მიდის. აი დღევანდელ ცხოვრებაში რო გადმოვიტანოთ პარალელი ამ ფონზე, დღეს მე-15 სამხელა შემოტევის ნიადაგზე, ხო, ეკლესიისა და სარწმუნოებისადმი. რამდენად მნიშვნელოვანია, რომ სწორედ მთავრები პირობითად, ხო, ხელისუფალი, ეს იქნება ქალაქის თუ რეგიონის თუ ქვეყნის, რომ აი ესეთი მისაბაძებებდნენ სიმტკიცეში, ქრისტიანობაში, ქვეყნის დაცვაში, რომ მოსახლეობაც იყოს მათი მიმბაძველი. თუ გადავხედავთ ჩვენ საქართველოს ისტორიას, აი უმთავრესი ჩვენი აი დიდი მეფეები, დედოფლები, რომლებიც მოწამეობაზე წავიდნენ, მათ შორის აი დღევანდელი დიდმოწამენი, რომელთა ხსენებასაც აღასრულებს წმინდა ეკლესია. სწორედ აი მე ვახსენე ცოტა წინა საუბარში, რომ პასუხისმგებლობის გზნობაზე გავამახვილე ყურადღება, ეს ნიშანთვისება, რაც უნდა ქონდეს მომავალ გმირს, ასე ვთქვათ. ხა უპასუხისმგებლო ადამიანი ვერ გახდება მორწმუნე, ხომ, როდესაც მით უმეტეს, როდესაც ადამიანს ღმერთმა ჩააბარა ძალაუფლება და ხელისუფლება და ის უნდა იყოს მაგალითი სხვა ადამიანებისათვის, უბრალო ადამიანებს, რა თქმა უნდა, უდიდესი პასუხისმგებლობა არის მათ მხრებზე, უდიდესი ტვირთი, ასე ვთქვათ. პასუხისმგებლობა იმისი, რომ მათ მაგალითზე, რა თქმა უნდა, უკვე როგორც მოიქცევა უპირატესი, ისე მოიქცევა შემდგომ მათზე დაქვემდებარებული ერი და ამის პასუხისმგებლობა მათ ჰქონდათ. და მათ ჰქონდათ ეს იცით განა რაღაცა ისეთი ჰაერიდან კი არა, ეს მათ ჰქონდათ, რა თქმა უნდა, ჯერ სწორი აღზრდის შედეგად. შემდგომ უკვე, რა თქმა უნდა, ჭეშმარიტ სარწმუნოებაში მათი გაძლიერების ძლიერდებოდნენ ისინი რწმენაში, ისინი სწავლობდნენ, ითვისებდნენ, ამას სისხლხორცეულად იყვნენ დაკავშირებული ჩვენგან განსხვავებით, რა თქმა უნდა, ჩვენ ახლა ვერ დავიტრაბახეთ ამ ყველაფერს, მაგრამ მოვალენი კი ვართ, რომ ვაძავდეთ მაინც მათ. აბა რისთვის გვაქვს ამდენი მაგალითები, რისთვის არსებობს ეს მაგალითები ჩვენი ისტორიიდან, წმინდათა ცხოვრებიდან, ხომ?
პირველ პირს, რა თქმა უნდა, და უპირატეს და ისინი მთავრები იყვნენ, შევახსენოთ მაყურებელს. მათ რა თქმა უნდა, ვისაც მეტი მიეცა, ვიცით ეს ხო, მარტივი ფორმულა, ვისაც მეტი მიეცა ღვთისაგან, მეტი მოეთხოვება, მეტი მოეკითხება. და ვისაც პირველი პირი დგამს ასე ძნეობრივ ნაბიჯს და მიდის გმირობას და მოწამეობაზე, რა თქმა უნდა, ამით ასე ვთქვათ, შთაგონებული და აღფრთოვანებული ადამიანები, რა თქმა უნდა, ბევრი მიბაძავს კიდევ, აი სერაფიმეს აროველი ბრძანებდა ასეთ სიტყვებს, რომ აი შენ ცხონდი და შენ სიგურე მრავალი ცხონდებიან, მრავალი გადარჩებიან. შენ თუ იქნები დაუშვათ სულიერებაში გამორჩეული, შენ მაგალითზე შენ ბევრმა მოგბაძოს. და აი ეს პასუხისგებლობა რა თქმა უნდა მათ ჰქონდათ. დიახ. მამაო, რამდენად მნიშვნელოვანი არის საერთოდ წმინდანთა პატივისცემა, თაყვანისცემა, მათი ცხოვრების ცოდნა. აი თქვენ გაიხსენეთ ბოლშევიკების დროს მომხდარი ინციდენტი, მაშინ ათეისტური პერიოდი იყო და შესაძლოა ხალხსაც არ ქონდა იმდენი ცოდნა. რა თქმა უნდა, ეს მათ არ ამართლებთ, მაგრამ თქვათ დღევანდელ დღესთან შედარებით, აი დღესაც მომისმენია ასეთი აზრი ადამიანებისგან, რომ აი ცოტა მიჭირს ვემთხვიო წმინდანის ხატს, რომელიც ვიცი რომ საერო პირი იყო. უთქვამთ ხოლმე ესეთი რამე და აი ამასთან დაკავშირებით რას გვეტყვით? საერთოდ წმინდა ნაწილების თაყვანისცემა ეს არის დოგმატური სწავლების ერთ-ერთი ნაწილი. ჩვენ მართლმადიდებელი ქრისტიანები, რა თქმა უნდა, თაყვანს მივაგებთ წმინდა ნაწილებს, მათ შორის წმინდა ხატებს და ხატზე გამოსახული, რა თქმა უნდა, ჩვენ უშუალოდ უკავშირდებით იმ წმინდას, რომელიც პირველ წყაროს, რომელიც ამ ხატზეა გამოსახული. ეს არის დოგმატური სწავლება, რა თქმა უნდა. სიწმინდე საიდან მიიღწევა? სიწმინდე მიიღწევა, რა თქმა უნდა, როგორც თქვი, ასე მოწამეობითა და თავგანწირვით. სწორ სარწმუნოებაში, რა თქმა უნდა. და ჩვენ, როდესაც აი ღვთისმსახურების დროს ასეთი ასამაღლებელი არსებობს, საერთოდ ლიტურგია, საღვთო ლიტურგიის დროს, საერთოდ მოძღვარი ამბობს, რამე თუ წმინდა ხარ შენ ღმერთო ჩვენ, რომელიც წმინდათა შორის განისვენებ და შენ დადიდებასა აღვავლენთ, ხო? აქ ამ სიტყვებიდან ჩანს ის, რომ თვითონ წმინდა ნაწილებში და სიწმინდეებს თავად უფლის მადლი, უფალისუფებს იქ. და უფალი აძლიერებს ადამიანს წმინდანის მეოხებით, რა თქმა უნდა, თავად ღვთისგან მოდის მადლი და წყალობა. აი სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ თაყვანს წმინდა ნაწილებს, წმინდა ხატებს, რა თქმა უნდა ეს აი ბოლშევიკურ პერიოდში გაუგებარი და დასაცინი იყო, იმიტომ რომ მათ არ ესმოდათ ამის მნიშვნელობა. და უფრო ადრინდელ პერიოდში რომ გადავიდეთ, აი ეს ხატ მებრძოლეობის პერიოდი იყო. აი განსაკუთრებით კონსტანტინე კოპრონიმის დროს, ურჯულო იმპერატორის დროს, წმინდა ნაწილებს პირდაპირ ზღვაში აგდებდნენ, წარმოვიდგინეთ, შეურაცხყოფას აყენებდნენ, ფრესკებს, ასე ვთქვათ, ამახინჯებდნენ და აი ეს მებრძოლი სული, რა თქმა უნდა, აი ბოლშევიკებშიც გადმოვიდა და ისინიც ებრძონდნენ ამას, მაგრამ რა თქმა უნდა, ღვთის წინააღმდეგ, წმინდანთა წინააღმდეგ ვინ წავა? ვერავინ და ვერაფერი. ისინი დამარცხდებიან ყოველთვის, ვინც ღვთის წინააღმდეგ, წმინდანთა წინააღმდეგ მას აღიმარებს, რა თქმა უნდა, დამარცხდება ის ადამიანი და რა თქმა უნდა, დამარცხდება თვითონ დამარცხება სულიერად. და ამიტომ არის მნიშვნელოვანი სიწმინდეების თაყვანისცემა, როგორც ხატთა, ასევე წმინდა ნაწილებისა. მამადა თქვენ ძენით, რომ ჩვენ მათი მიმბაძველები უნდა ვიყოთო. როდესაც ვიხსენებთ რომელიმე წმინდას. და ეს ყოველწლიურად დაუშვათ, ეხლა ყოველ წელს 15 ოქტომბერს ვიხსენებთ ჩვენ დავით და კონსტანტინის და ყოველდღე არის წმინდანების სცენება. რამდენად უნდა გავითავისოთ, რომ ეს არ იყოს უბრალოდ აღნიშვნა ან თუნდაც ანთლის დანთება და მივბაძოთ მათი ცხოვრების წესს. რატო ვიხსენებთ? იმიტომ ხო არ არის დადგენილი ხსენება, რომ უბრალოდ პატივი ვიცა და გავიხსენებთ დღეს და მივუწოთ დავითს დავითობა ან კონსტანტინეს კონსტანტინობა. რამდენად უნდა გავიაზროთ, რატო ვიხსენებთ, რატო ვადიდებთ? და არის ხოლმე ასევე ესეთი საუბარი გამიგია, რომ ეხლა მე ვინ არა ვიბაძო წმინდას. და რეალურად თუ წმინდანს არ მივბაძოთ, თუნდაც მაცხოვარს მისი დაუშვათ ბუნები, კაცობრიობის ცხოვრებით, ხო, იმიტომ რომ ყოველი ადამიანის მთავარი ფუნქცია არის განხრთობა. დიახ. ასაკვირველია, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, თითოეული აი რომ კონკრეტული წმინდანის შესახებ, როდესაც ვკითხულობთ ჩვენ, რატომ აქ, რატო იხსენიებს დედა ეკლესია ყოველ ამა თუ იმ წმინდანს კონკრეტულ დღეებში, რომ ჩვენ მათთან გვაქვს კავშირი. როგორც ჩვენ მათ მეოხებას ვევედრებით, არსებობს, რა თქმა უნდა, მისტიური კავშირი მებრძოლ ეკლესიასა და მოზეიმე მედრესასწაულ ეკლესიას შორის. და აი ეს კავშირი, რა თქმა უნდა, არის ურღვევი და უწყვეტი. ჩვენ მათთან გვაქვს კავშირი, რა თქმა უნდა, ჩვენ ლოცვითი კავშირი გვაქვს მათთან და ისინი მეოხებას თხოვენ ღმერთს ჩვენი ამა თუ იმ ცოდვის გამო, ამა თუ იმ უძლურების გამო და ცხადია, რომ აი ამიტომაც არ მე კონკრეტულ დღეს, როდესაც აი მათი ცხოვრება შეწყდა, ასე ვთქვათ, ამქვეყნიური, ანუ ისინი მოწამეურად აღესრულენ და მოწამეობით დაამოწმეს მათ კიდევ ერთხელ დაამტკიცეს ჭეშმარიტება ქრისტეს მაცხოვნებელი სარწმუნოებისა
აი სწორედ ამ კონკრეტულ დღეებში დაწესდა მათი ხსენების დღე, რომ ჩვენ, რა თქმა უნდა, გვახსოვდეს მათი ღვაწლი. კიდევ ერთხელ გავესვათ მართლ ქრისტიანები თუ ვინ იყვნენ ეს ადამიანები და ვის კვალზე მოვდივართ ჩვენ. რა პასუხისმგებლობა ვაკისრიათ ჩვენ. აი თუნდაც ახლა გუშინდელი დღის წმინდანები. მირიანი და ნანა. ხო, ახლა გუშინდელი დღის წმინდანები, მეფე დედოფალი, მოციქულთა სწორნი, ხო? წმინდა სიდონიას დედა, რომელიც 2015 წელს შეირაცხა წმინდანად, ხო? აი რა საოცარი სიტყვებით წმინდა სიდონიას დედამ რომ მშვიდობა, ესე იგი მშვიდობით მეუფება ხურიათაო, ასეთ როდესაც მას ესმა ჩაესმა ხმა, მცხეთაში ჩაესმა წავდეთ ხმა, მისი ლურსმნების დარტყმისა, ხო? და რატო ვკითხულობ ჩვენ ამას, რომ ჩვენ გვახსოვდეს ვისი შთამომავლები ვართ? ვინ ყავდა წინაპრები? დავუშვათ, შეიძლება ქართველი წმინდანი არ იყო, მაგრამ ზოგადი ეკლესიის წმინდანი იყო, ხო? და ჩვენც რა თქმა უნდა ქრისტეს სხეულის ნაწილები ვართ, ყველა მართველ ქრისტიან, როგორც პავლე მოციქული ბრძანებს და თუ ჩვენ ქრისტეს სხეულის ნაწილები ვართ, ჩვენც რა თქმა უნდა ზაობა უნდა გქონდეს იმისი, რომ ჩვენც რა თქმა უნდა თუ დაგვიდგებათ, რომ ვემზადოთ ამისათვის, რომ თუ დაგვიდგებათ, რომ ჩვენ სარწმუნოებისგან უკან არ დავდგეთ. ჩვენი რწმენა არ უარყოფთ. როგორც შეგვეძლება ისე. საქართველოს ისტორიას თუ გადავხედავთ, იმითაც არის გამორჩეული, რომ არაერთი მეფე, სახელმწიფოს მეთაური არის შერაცხული წმინდანთა დასში. ზოგმა მათგანმა მოწამეობრივად დაასრულა ცხოვრება, ზოგმა არა. ვთქვათ, აი მირიანი და ნანა, რომელთა ხსენებაც გუშინ აღვასრულეთ, აი ამ ჯაჭვის სათავეში დგას. დიახ, ცხადია. დიახ, და აი მათზე რას გვეტყვით, მამაო, მათი ღვაწლის შესახებ, ვიცით, ცნობილი ამბავი არის, რომ ამ დროს გამოცხადა სახელმწიფო რელიგია ქრისტიანობა. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ის რომ ისინი რა თქმა უნდა ხა მოწამებრივად არ აღსრულებულან, მაგრამ რატომ უწოდეს მათ მოციქულთა სწორნი? იმიტომ რომ სწორედ აი ქრისტეს ნათელი, რა თქმა უნდა, რომელიც თავიდან მოციქულებმა შემოიტანეს ჩვენ ქვეყანაში, შემდგომ რაღაც პერიოდი ეს თითქოს დაიწყებას მიეცა და წმინდა ნინოს უკვე შემოსვლით, აი წმინდა ნინოს შემოსვლას უკავშირდება, რა თქმა უნდა, წმინდა მეფე დედოფლის აი ეს დიდი ღვაწლი, რომ სწორედ წმინდა ნინომ გაანათლა ისინი და ასე თქვა თავისი აი იმ დიდი სასწაულებით, რომელიც მაშინ გაცხადდა, აი სწორედ აი ამ მაგალითზე ჯერ რა თქმა უნდა მეფე მოექცა, შემდგომ დედოფალი და შემდგომ რა თქმა უნდა მათ გულისმაყვეს ჭეშმარიტება ქრისტიანობისა, ჭეშმარიტება ქრისტეს ნათელისა. და რა თქმა უნდა მათ მაგალითზე როდესაც ისინი მოექცნენ, რა თქმა უნდა მოექცნენ მაგალითის ძალა, ჩვენ თქვით რომ როგორი ის არის დიდია, ხო? მათ მაგალითზე რა თქმა უნდა შემდგომ თელიერი მოექცა და გახდა ქართული ქრისტიანი. ამიტომაც არის მათი ღვაწლი განუზომელი. ამიტომაც არის მათი ღვაწლი ისეთი აუწონელი ოქრო, ასე ვთქვათ, ჩვენთვის. და გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ხომ აი მოციქულთა სწორი რას ნიშნავს ეს? რას ნიშნავს წოდება მოციქულთა სწორი? მოციქულებრივი ღვაწლი გაიმეორეს მათ თავიანთი ცხოვრებით. მოციქულებრივი ღვაწლი კი რა არის, რომ ქრისტეს ნათელის შეტანა და მოფენა, თქვენ იცით მოციქულებს რა მისია ჰქონდათ? მათ ჰქონდათ მისია იმისა, რომ მოეარათ მთელი სამყარო და იქ შეეტანათ ქრისტეს ნათელი. და მადლობა ღმერთო, ჩვენ სწორედ სამოციქულო ეკლესია ვართ, ხოდასტური გუშინ მის მოწმენდებამ ქადაგებაში კიდევ ერთხელ მიმოიხილა და ზოგადად მცხეთის ახალი იერუსალიმების მნიშვნელობაზე გამახვილა ყურადღება. თქვენ პასუხისმგებლობა აღნიშნეთ თავიდან, როცა მიულოცეთ ეს დღესასწაული, ხშირია საერთოდ ჩვენ ვამაყობთ ხოლმე, დაუშვათ თუნდაც მცხეთით, კვართით, წმინდანებით რადგან საუბრობთ, მაგრამ გვავიწყდება ის პასუხისმგებლობა და ის თავარი, რაც თქვენ ბრძანეთ, რომ ვისაც მეტი მიეცა, მეტი მოეთხოვება. იგივე დღევანდელ დღესაც, როდესაც დავით და კონსტანტინეზე საუბრობ და ყოველ დღე ვიხსენებ წმინდანებს, ხო? ეს პასუხისმგებლობა, როგორ ფიქრობ, გვაქვს აცნობიერებული მამა დავით? თუ არ გვაქვს, იმიტომ რომ რამდენად მეტი მოგვეთხოვება ჩვენერს იგივე ღვთის წინაშე. უკერველი კვართის მფლობელები ვართ ჩვენ. ანუ ინება უფალმა რომ ეს სიწმინდე ყოფილიყო საქართველოში. კვართის უკერველობა ნიშნავს ეკლესიის დაურღვევლობას, ეკლესიის მთლიანობას. რა თქმა უნდა, როდესაც ესეთი სიწმინდე ჩაგვაბარა ჩვენ ღმერთმა უდიდესი პასუხისმგებლობა გვმართებს, მაგრამ აი ხშირად არის რომ ჩვენ ვერ ვგრძნობთ სამწუხაროდ ამ პასუხისმგებლობას, მოდი ვაღიაროთ, აი რა თქმა უნდა, ხა ზოგმა იცი, აი რატო წავიდა ბევრი მცხეთაში, დღეს სვეტი ცხოვრობაა დაუშვათ, მაგრამ აი ამ დღესასწაულის მნიშვნელობა თუ რა პასუხისმგებლობა მაკისრია მე, როდესაც მე ვარ კვართის მიცველი, წარმოვიდგინეთ, ყველა ქართველი არის კვართის მიცველი. და ამის გააზრება, რა თქმა უნდა, ჩვენ უდიდეს პასუხისმგებლობას გვანიჭებს. ამ პირველ რიგში ის რომ გადავხედოთ საკუთარ ცხოვრებას, ჩავიხედოთ საკუთარ თავში, აღმოვაჩინოთ იქ ძალიან ბევრი ნაკლი და ამის გამოსწორებისათვის მიმართოთ დედა ეკლესიას, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ უფრო უკეთესები ვიდრე ვართ.
და ჩვენ ეს სიწმინდისგან ჩაგვაბარა ღმერთმა ამ სიწმინდის ფლობელები სხვანაირები უნდა ვიყოთ ჩვენი ცხოვრების წესი პირველ რიგში ჩვენი ურთიერთობით ხალხთან ჩვენი სიყვარული და გამორჩეულები უნდა ვიყოთ მართლაც დას დღეს სამწუხაროდ ნუ ეხა მეტნაკლებად ეხა მთელერზე არ შეიძლება ამის თქვა მაგრამ აი დიდი ნაწილი რა თქმა უნდა მე მინდა ეს გულის ტკივილი თქვა რაღაც ესეთი კერპულ წარმართული დამოკიდებულება უფრო გვაქვს ჩვენ ამ დიდი დღესასწაულების მიმართ და ვერ ვიაზრებთ ამას თუ აი რა ხდება რა მხელა მნიშვნელობა აქვს ის სვეტი ცხოველი ხო სვეტი ცხოველი აი ეს ცხოველი სვეტი ნათელი სვეტი სად დაადგა რა თქმა უნდა იმათაც კვართი იყო კვართზე მიანიშნა სვეტი ცხოველმა ამას ვცემთ ჩვენ ამას მივაგებთ ჩვენ პატივს ფოტოშურით მე არავის არ განვიკითხეთ მე რა ბუნებრივია მაგრამ გუშინ ძილ დღეზე რო ავიღოთ რა თქვენ კერპულ წარმართული თუ აღნიშნეთ ეხა ბევრი ჩადის ხინკავს შევა დავუშვოთ რომელიმე რესტორანში და შეიძლება არ ჩევიდეს და ერთ მცხეთობას აღნიშნოს ხო აი ეს დამოკიდებულება არის ნამდვილად და მე შეიძლება გვიკვირდეს ხოლმე რომ დავუშვოთ რატო ვავართ უფრო ამაზე ზუსტად ამაზე მქონდა საუბარი პირველ რიგში ხა ეს ამ ხელა სიწმინდეს უმადან გვერდსაულის და სხვა რაღაცებით დაკავდება ნუ ხა თან იცით რა მე დავდივართ ხოლმე მოსალოცად სხვა ქვეყნებში რა თქმა უნდა უდიდესი სიწმინდეებია იქაც მაგრამ ჩვენ გვაქვს და გვიპყრია მსოფლიოს უდიდესი სიწმინდე რომლის ბადალი ქვეყანაზე არ მოიპოვება ხო მაცხოვრის კვართი და სადღა მიდიხარ შედალოცვილო წვენი თევედრი ამ ხელა სიწმინდე გაქვს შენ თვითონ გაძლიერდი შენ თავში აღმოვაჩინე ნაკლი გაიზარდე სულიერად და ილოცე და ადიდე ღმერთი და იშრომე რა მაგრამ ამას რომ არ ვაკეთებთ იმიტომ მოდის სასჯელი იმიტომ მოდის სხვა წარუმატებლობები რომ ღმერთმა ეს დაგვანახოს ჩვენ მე რა ჩაგაბარეთ თქვენ როგორ იქცევით ყველასმა შეგვეძლებინოს რომ ეს პასუხის გაგუყვა გაგვეცნობიერებინოს და ღირსეულად გვეთქვეტვირთვებინოს უღმრთი მადლობა მამა დავით საუბრისათვის შეგახსენებთ გვესაუბრებოდა საბურთალოზე მდებარე ფერისვალების სახელობის ტაძრის ღვთისმსახური სულფოფანობის სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი დავით რუხაძე გამაგრძობთ გადაცემას ერთად აღვასრულოთ თვითგზის ლოცვა და დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში რომელი ხარ ცათაშინა წმინდა იყავ სახელი შენი მოვედინ სუფევა შენი იყავ ნება შენი ვითარცა ცათაშინა ეგრეცა ქვეყანასა ზედა პური ჩვენი არსობისა მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთან და ნუ შემიყანებ ჩვენ განსაცდელსა არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან რამე თუ შენი არს სუფევა ძალი და დიდება მამისა დაძისა და წმინდისა სულისა აცდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოება ჩემი უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე რამე თუ უჯულოება ჩემი მე უწყი და ცოდვა ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის შენ მხოლოსა შეგწოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ რათა განმართლე სიტყვათაგან შენთან და ზლოს ჯასა შენსა რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემო რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე
მას ხო რომე უსუბითა და განწმინდე მე განბანო მე და უფროს თოვლისაგან სპეტაკნე მას მინო მე გალობაი და სიხარული და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაინ ჩემნი ახოცე გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან მომეცმე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა უფალო ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა რამე თუ უკეთუმცა გენება მსხვერპლი შემცა მეწირა არამედ საყვერთხი არ აგთნდეს მსხვერპლი ღმრთისა არს სული შემოსრული გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოს კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ ალილუია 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 დიდება შენ და ღმერთო ალილუია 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 დიდება შენ და ღმერთო ალილუია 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო დიდება შენ და ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა უფალო დიდება შენ და ღმერთო გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო უფალო დიდება შენ და ღმერთო გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო უფალო დიდება შენ და ღმერთო გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო დაბრუნდით პირდაპირ ეთერში კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას, ვინც ახლა შემოგვიერთდით და გვიყურებთ. გრძელდება დილის გადაცემა განთიადი და სიამოვნებით წარმოგიდგენთ ჩვენს სტუმრებს. შემოგვიერთდნენ სახელმწიფო ენის დეპარტამენტის სახელმწიფო ენის ფუნქციონირების ზედამხედველობის სამსახურის უფროსი ქალბატონი მარინა ბერიძე და სახელმწიფო ენის დეპარტამენტის სამეცნიერო პროგრამების სამსახურის უფროსი ქალბატონი თინათინ ბოლქვაძე. დილამშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმრები. დილამშვიდობისა, მოგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევისათვის. დიდი მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ. ფრანკფურტის წიგნის ბაზრობა იყო ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური თემა და არის დღესაც საქართველოში და სოციალურ მედიაში განსაკუთრებით ეს არის თემა, რამაც საბედნიეროდ პოლიტიკაც კი გადაფარა და ძალიან წარმატებით წარსდგა საქართველოს მრავალი მიმართულებით. მათ შორის უნდა აღვნიშნოთ, რომ სახელმწიფო ენის დეპარტამენტი იყო წარმოდგენილი ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე, როგორ იყო წარმოდგენილი, აი ამას უკვე თქვენგან მოვისმენთ. სახელმწიფო ენის დეპარტამენტის ფუნქცია მოგეხსენებათ თქვენ რომ არ არის მხოლოდ
გარეწარწერებისა და აბრების შემოწმება. გაცილებით დიდია მისი მიზნები და ერთ-ერთი გახლავთ ენობრივი პოლიტიკის შექმნა და წარმართვა ქვეყანაში და რა კი ფრანკფურტის ბაზრობა იყო მთელი ჩვენი კულტურის, მეცნიერების, განათლების, ასე ვთქვათ, ერთგვარი წარდგენა მსოფლიო საზოგადოების წინაშე. ჩვენი მიზანი გახლავთ, რომ ქართული საქართველოს ენობრივი მოზაიკა, ქართველური ენობრივი მრავალფეროვნება სრული შესაძლებლობის ფარგლებში სრული სახით ყოფილიყო წარმოდგენილი ამ ბაზრობაზე. სწორედ ამის გამო შეიქმნა სერია ლექსიკონებისა, რომლებშიც იყო წარმოდგენილი ქართული ენის დიალექტური ლექსიკონები, ქართველური ენების ლექსიკონები და საქართველოს ტერიტორიაზე გავრცელებული სხვა ენების ლექსიკონები. სხვადასხვა ტიპის ლექსიკონები გახდათ, ეს არის ზოგი განმარტებითი ლექსიკონი, ზოგი ორენოვანი, სამენოვანი ლექსიკონი, აგრეთვე ეტიმოლოგიური ლექსიკონი. ფაქტობრივად ეს იყო მოდელი იმისა, რასაკვირველია, ყველა ენას ჩვენ ვერ მოვიცავდით, მაგრამ ეს იყო მოდელი იმისა, როგორ უნდა მოხდეს ქვეყანაში ამ დიდი სიმდიდრის, ასეთი ენობრივი მრავალფეროვნების, რაც საქართველოს აქვს დოკუმენტირება, კვლევა, შესწავლა, თაობებისთვის გადაცემა, ეს ასე ვთქვათ, მოკრძალებული, მაგრამ ამავე დროს ამბიციური, ასე ვთქვათ, წვლილი სახელმწიფო დეპარტამენტისა გახდა წარგზავნილი და არა მხოლოდ, აი ქალბატონი თინა მოგახსენებთ, რომ იყო კიდე სხვა ქალბატონ თინას გადავწყვეტ პუბლიკაციებით სიტყვას და აი აფხაზურ ენასთან დაკავშირებით მინდა მაინც აქცენტი გავაკეთო, ვინაიდან ვიცით რომ მეორე სახელმწიფო ენა არის ჩვენთვის, ბუნებრივია იქნებოდა ლექსიკონი აფხაზური ენის. მინდა ვთქვა იმასთან დაკავშირებით, რაც ახლა თქვენ ახსენეთ, რომ ეს არის მეორე სახელმწიფო ენა, ცოტა მეტი სიზუსტე აქვს საჭირო. ეს არის აფხაზეთში სახელმწიფო ენა ქართულთან ერთად. ეს არის ყველაზე სწორი განმარტება, კონსტიტუციური განმარტება ამ ენისთვის. რა თქმა უნდა, აფხაზური ენის ლექსიკონიც იყო წარმოდგენილი ოსური ენის ლექსიკონთან ერთად, ისევე როგორც ქალბატონმა მარინამ აღნიშნა, იყო ქართული ენის დიალექტები, წარმოდგენილი განსაკუთრებით იმერული ლექსიკონი მინდა მას ხაზგასმით აღნიშნო და ყველაზე საინტერესო რა არის, იცით რომ ეს ლექსიკონები ეფუძნება კორპუსულ ენათმეცნიერებას, ანუ ეს არის დიდი კორპუსების ელექტრონული კორპუსების, კომპიუტერული კორპუსების საფუძველზე შექმნილი ლექსიკონი, ამას განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, რადგან ჩვენ მაინც არა ვართ ჯერ შეჩვეული ამ ტიპის ლექსიკონებს, ჩვენთან მაინც ტრადიციული ლექსიკონებია ჯერ კიდევ, რომელიც არ მუშავდება კომპიუტერულად, არამედ მუშავდება პირდაპირ ხელით, ისევე როგორც ჩვენი დიდი ენათმეცნიერები, მაგალითად აკაკი შანიძიანი, არნულჩიკობა ამუშავებდნენ და მათი ჯგუფები, ამიტომ ამას განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს და მეორე თავარი ის, რომ მართალია ფრანკფურტის წიგნის ბაზრობა მაინც ყოველთვის უკავშირდება მხატვრულ შემოქმედებას და მიაჩნიათ რომ ეს არის მაინც მწერლების წარდგენის ადგილი და ამ მწერელთა შორის განსაკუთრებით პოეტების, როგორც ეს თქვა აკა მორჩილაძემ, იმავე გიორგი ახვლედიანმა, მაგრამ ფრანკფურტის წიგნის ბაზრობა და ზოგადად წიგნის გამოფენა გაყიდვის ადგილები არ იქნება მხოლოდ მხატვრული შემოქმედების, მას აქვს აუცილებლად მეცნიერული ხაზი და სწორედ მეცნიერული სტენდი ერქვა იმას, თუ ახლა მაყურებელი ხედავს რამდენიმე ფოტოს მაინც იმ აი კადრში გვაქვს სწორედ ეს ფოტოები, კადრები. რაც ახლა ამ ცოტა საჩვენეს, ეს არის სწორედ ჩემი წიგნი, რომელსაც ქვია, ეს არის ინგლისურ ენაზე გამოსული წიგნი საქართველოს ენები. საქართველო ყოველთვის მრავალენოვანი ქვეყანა იყო და ამიტომ ამ წიგნში მოცემულია ისტორიული მრავალენოვნება საქართველოს და დღევანდელი მრავალენოვნება. ამიტომ ნაჩვენებია, ესე იგი, ლეონტი ბროველის მიერ მოწოდებული ცნობიდან დღევანდლამდე, როგორ იცვლებოდა ენობრივი იერარქია საქართველოში, რომ მიუხედავად იერარქიის ცვალებადობისა, ქართულ ენას არასოდეს არ დაუკარგავს სახელმწიფოებრივი სტატუსი. როგორი იყო მაგალითად საბჭოეთის დროს ენობრივი პოლიტიკა, რა შედეგები დაგვიტოვა მან, რა პრობლემების გადაწყვეტა გვიწევს ახლა, როგორი იყო მაგალითად აფხაზურის და ოსურის მდგომარეობა საბჭოთა პერიოდში და როგორია ახლა, ყველა ხედავს რა მძიმე მდგომარეობაშია აფხაზური ენა აფხაზეთში, რომ აფხაზეთის ხელისუფლებას არ აღმოაჩნდა არც ერთი თვისება, რომელიც ამ ენის გაძლიერებას ოდნავ მაინც შეუწყობდა ხელს.
და ოსეთის ტერიტორიაზე ხედავთ რაც ხდება, პირდაპირ სკოლაც კი დაწვეს ოსური და ოსურენაზე სწავლაც კი აიკრძალა. აღარ ვლაპარაკობ ისეთ ისტორიულ ენებზე. ამ შემთხვევაში ცხინვალის რეგიონს გულისხმობ. დიახ, საკუთარი ამას გულისხმობ, იმიტომ რომ ცხოვრობს მოსახლეობა და მათ უნდა ქონდეთ საშუალება მშობლიურ ენაზე განათლების მიღების. და ერთ-ერთი ქვეყანა, რომელსაც შეუძლია და ვალდებულებაც აქვს ამას ყურადღება მიექცევს, ვართ ჩვენ. ამიტომ სახელმწიფო ენის დეპარტამენტის მიზანია ეს და ყველა ის წიგნი, რომელსაც ახლა თქვენ უყურებთ კადრებში, ამ სახელმწიფო ენის პოლიტიკის ფარგლებშია მომზადებული. ეს მხოლოდ დასაწყისია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენი დეპარტამენტი არ არის დიდი ხნის იგი შეიქმნა სექტემბერში, მაგრამ რეალურად ფუნქციონირებს მარტიდან. ხედავთ, რომ ძალიან მცირე პერიოდია, მაგრამ მაინც შეიძლება გარკვეულ შედეგებზე ვისაუბროთ და დიდი მეც გამოვთქვამ, რომ დაფინანსების გაზრდის შემთხვევაში, რაც აუცილებელია არა ჩვენი ხელფასებისთვის, ზოგიერთ სასწავლებლია და ამიტომ ხაზინიდან ამას გავუსვა, არამედ სერიოზული არა მხოლოდ სამეცნიერო, არამედ სოციალური და სამოქალაქო პროექტებისთვის ამას განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს და მიმაჩნია, რომ სწორედ ის სტენდი, ეგრეთ წოდებული, როგორც ხა უწოდებენ სამეცნიერო სტენდი ფრანკფურტში წარმოდგენილი, ჩვენს ხელისუფლებას აჩვენებს, რომ ეს დეპარტამენტი იმსახურებს მატერიალურ წახალისებას არა მისი თანამშრომლების ხელფასისთვის, არამედ კიდევ ერთხელ ვიმეორებ სხვადასხვა სახის პროექტებს. ჩვენ ხელისუფლებას აჩვენებს. საინტერესოა გარდა ხელისუფლების, რაც უმთავრესია ბუნებრივია, როგორ შეაფასებთ ზოგადად ფრანკფურტის ამ წლევანდელ, ესე იგი ჩვენს მასპინძლობას და რა ვაჩვენებთ სოფლიოს სამი და თუ შეიძლება გარკვეულ შედეგებზე საუბაროთ. ჩვენის ხალხი ვართ, ვინც არ ყოფილა ფრანკფურტის ციგნის ბაზაზე. მაგრამ ალბათ ინფორმაცია გაქვს. მე კი ვიტყვი, რომ თქვენ სტენდი ვერ ვნახე, ადრე წამოვედი. ძალიან ესე იგი აქაც კი ვგრძნობთ ჩვენ რამდენად დიდი და სერიოზული გავლენა მოახდინა საქართველოს სტუმრობამ და ხაზგასმით აღნიშნავენ წუხელ თქვენ ნახავდით სოციალურ მედიაში რომ ფართოდ ჩოქდება როგორი თვალში ცრემლით და სულიკოს სიმღერით როგორ დაემშვიდობდნენ საქართველოს როგორც მასპინძელ ქვეყანას და მეაჩნიათ რომ ეს მასპინძლობა დიდხანს გაყვება ასე ვთქვათ ფრანკფურტის ციგნის ბაზრობის ისტორიას ახლა ნორვეგია შემდეგი მასპინძელი ქვეყანა და ერთი წლის შემდეგ ადვილი იქნება შედარება ნორვეგიის მასპინძლობა მე მაინც მგონია რომ ქართული მასპინძლობა მათ შორის ასეთი მეცნიერული კულტურული ფრონტის მიმართულებით. რაც შეეხება უშუალოდ თქვენს სტენდს და შედეგებს აი ამ მიმართულებით ამაზე რას გვეტყვით? უკვე შეგვიძლია ამას საუბარი, იმიტომ რომ მთლიანად არ ჩამოსულა. იცით ახლა იქაური ამბების მოყოლა ცოტა ჩვენგან უხერხულია, რა კი თვალით არ გვინახავს, მაგრამ ჩვენ გვეუბნებოდნენ, რომ სტენდმა დაიმსახურა ძალიან დიდი ყურადღება და სწორედ განსაკუთრებით იმ ლექსიკონებმა აფხაზურმა და ოსურმა, რომელიც იყო სიხშირული ლექსიკონი, ეს გახლავთ აი ბოლო ტექნოლოგიით მართლა შესრულებული თავიდან ბოლომდე ლექსიკონები, ლიდსის ბრიტანეთის ერთ-ერთი კორპუსის, ერთ-ერთი უნივერსიტეტის, ლიდსის უნივერსიტეტში შექმნილი 230 მილიონიანი კორპუსის, ქართული კორპუსის, ვებ კორპუსის ბაზაზე მომზადდა სიხშირული სია 5000 სიტყვისა, რომელიც მერე დაიხვეწა, შეივსა კულტურული ლექსიკით და დავიდა 3500 სიტყვამდე და ფაქტობრივად გაკეთდა ქართულ, აფხაზურ, ინგლისური და ქართულ, ოსური, ინგლისური სასწავლო ტიპის ლექსიკონები, რომელიც მოიცავს არა აი ნებისმიერად ჩაყრილ სიტყვებს, არამედ იმ ყველაზე ხშირ სიტყვებს, რომელსაც დღევანდელი ვებ სივრცე, ინტერნეტ სივრცე იყენებს. აქ არის მითითებული არა მარტო ვთქვათ თარგმნითი მასალა, არამედ არის ტრანსლიტერაცია, საერთაშორისო ტრანსლიტერაცია თითოეული ფორმისათვის, არაძირითადი ფორმები და თან დართული აქვს თქვენ იცით ქართული ზმნა როგორი რთული სასწავლე გახლავთ, ყველა ზმნის კონსტრუქციების ცნობარი. აი წარმოიდგინეთ, რომ 5 მწკრივის, თქვათ, კონსტრუქციების სინტაქსური არის მიცემული. ისე რომ ამ ძალიან პატარა და მოკრძალებულ წიგნებში ერთი შეხედვით არის უზარმაზარი ინფორმაცია ჩადებული და ეს არის არა მარტო ქართულის შესასწავლად ძალიან მოსახერხებელი რესურსი, თქვათ, აფხაზისთვის ან სხვა ერის წარმოება, არამედ უკუ
სასწავლე ესე იგი დანიშნულებაც აქვს და აი სახელმწიფო ენის დეპარტამენტის წილი და წვლილი ამ საქმეში სწორედ ის გახლავთ, რომ ჩვენ შევქმნით არა მარტო კონკრეტული ლექსიკონები, არამედ შევქმნით რაღაცა მოდელები, რომელიც იმუშავებს უკვე მთელი სივრცის ამ ენობრივი სივრცის დოკუმენტირებისათვის, იმიტომ რომ აი ამ ლექსიკონებში, რომელსაც მოგახსენებდით, ახლა უკვე მხოლოდ ჩასასმელია სომხური თარგმანი, აზერბაიჯანული თარგმანი, სხვა ენები, რომელიც ჩვენ ეს ქონდა ძალიან დიდ პროექტად ჩაფიქრებული ადრევე და დეპარტამენტის შექმნამდეც კი თქვენ წარმოიდგინეთ, იქ 20 ასეთი ლექსიკონი უნდა შექმნილიყო, მაგრამ რა კი იყო შეზღუდული ვადა, შეზღუდული ფინანსები და ფაქტობრივად თანამშრომლებს მოუწიათ ჩვენს კოლეგებს. ისიც უნდა მოგახსენოთ, რომ ეს ლექსიკონები არ არის მხოლოდ დეპარტამენტში შექმნილი, ეს იყო კონცეფცია, რომელიც განახორციელა დეპარტამენტმა არნოლდ ჩიქობავას სახელობის ენათმეცნიერების ინსტიტუტთან, ჩერქეზული კულტურის ცენტრთან, თბილისის სახელმწიფო ივანე ჯავახიშვილის სახელმწიფო უნივერსიტეტის თანამშრომლებთან ერთად და ეს იყო თანამოაზრეთა დიდი შრომა, მართლა აი პროფესიული გმირობის ტოლფასი გახლდათ, იმიტომ რომ ვისაც ლექსიკონზე უმუშავია და ვისაც არ უმუშავია, მანაც იცის, რომ ზოგ ქვეყანაში ეს დასჯის საშუალება იყო ოდესღაც ლექსიკონზე მუშაობა. მე მინდა მადლობა უთხრა ყველა და საინტერესო ის თუ იციან აფხაზმა მეცნიერებმა, თქვათ აფხაზეთიდან ან უსმო მეცნიერებმა ცხინვალის რეგიონიდან რომ შეიქმნა ასეთი ტიპის ლექსიკონი, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდი მნიშვნელოვანი განაცხადია და შენაძენი არა მარტო ჩვენთვის, არამედ მათთვისაც. გუშინ დასრულდა ქართულ-რუსული ურთიერთობების პერსპექტივები, ასე ქვია, საერთაშორისო კონფერენცია, რომელიც 4-ჯერ გაიმართა სწორედ თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ამ კონფერენციას ესწრებოდნენ ოსები რუსეთის ფედერაციიდან და სამხრეთ ოსეთის ტერიტორიიდან, ამიტომ მათთვის ეს გახდა ცნობილი და ისინი დიდი სიხარულით შეხვდნენ ამას, იმიტომ რომ ოსური ლექსიკონის შექმნაში მონაწილეობს კალბატონი ნაირა ბეპიევა, რომელსაც იქამდეც გამოცემული ჰქონდა ქართულ, ოსურ, ინგლისურ და რუსული სასაუბრო ძალიან დიდი ლექსიკონი. გარდა ამისა, უნდა ვიცოდეთ, რომ საბჭოთა დროიდან ჩვენ გვაქვს ესეთი სერიოზული ლექსიკონი, ეტიმოლოგიური, ქართული არ არის, მაგრამ ოსური, აბაევის ეს არის ძალიან დიდი შენაძენი ზოგადად ინდოევროპული და ინდოირანული ენათმეცნიერებისათვის. ამდენად მათ ეს გუშინ გაიგეს სწორედ და გაიგეს დიდი სიხარულით შეხვდნენ ამ ამბავს. რაც შეეხება აფხაზეთს და აფხაზეთში მოღვაწე მომუშავე ენათმეცნიერებს, იმედი მაქვს, რომ ჯერ მაინც ეს ახალი ამბავია, არ დაგავიწყდეთ ახლა. ესე იგი, წიგნი ჩვენ ხელში არ გვსერია რეალურად. ჩვენ მხოლოდ ესე ფოტოებით გვაქვს ნანახი, იმედია, რომ ჯერ ჩვენამდე მოაღწევს და მე ისინიც ნახავენ ამ წიგნს და დარწმუნდებიან. მე ამის დიდი იმედი მაქვს, რომ დარწმუნდებიან, რომ ჯერ ერთი მეცნიერებას არ აქვს საზღვრები და მეცნიერებას ვერანაირი პოლიტიკური გავლენები ხელს უშლის, მაგრამ საბოლოოდ ვერ აჩერებს და დარწმუნდებიან იმაში, რომ ეს არა მხოლოდ კეთილი ჟესტია ჩვენი მხრიდან, არამედ ეს არის ჩვენი რეალური მიზანი, რომელსაც ამ ყველანი ვშრომობთ და იმედია, რომ ეს საბოლოოდ ნაყოფს გამოეხებს. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის, საუბრისათვის. შეგახსენებთ, რომ ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე წარმოდგენილი იყო სპეციალური სტენდი სახელმწიფო ენის დეპარტამენტის მიერ და ამ თემაზე ჩვენი სტუმრები იყვნენ კალბატონები მარინა ბერიძე და თინათინ ბულქოცე. გამოვიდოდით გადაცემას, შემოგთავაზებთ ჩვენს ტრადიციულ რუბრიკას მცენარეების შესახებ. ჩვენი ჟურნალისტი ქეთევან ვაშაკიძე ამჯერად მოგესალმებას აგურამო და ვნახოთ რუბრიკა და შემდეგ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში ისევ სტუმრებთან ერთად.
დილამშვიდობისა მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს ძვირფას ტელემაყურებელს. მე დღეს წარმოგიდგენთ მცენარეს, რომელსაც სილამაზის სიმბოლოს უწოდებენ. ალბათ ყველა მიხვდით, რომ ეს არის ვარდი. მე ახლა ვიმყოფები საგურამოში, ამ ულამაზეს ადგილას, სადაც ვარდების ხეივანია გაშენებული. დღეს აქ ჩვენი მასპინძელი იქნება ცირა ოქროპირიძე, რომელიც გვასწავლის, როგორ გავახაროთ და მოუვაროთ ვარდებს. გამარჯობათ, ქალბატონო ცირა, დიდი მადლობა, რომ გვასპინძლობთ და ხართ ამ ულამაზეს ადგილას ჩვენი მასპინძელი. დავიწყოთ ვარდების შესახებ. როგორ დაიწყეთ თქვენ ვარდების შეგროვება და ზოგადად როგორ გაჩნდა იდეა? მივესალმები რასაკვირველია მაყურებელს, დილამშვიდობისა, საუკეთესო სურვილებით მივესალმები ყველას, დილა სიხარულისა, დილა სიყვარულისა და მართლა ეხლა ჩვენ ისეთ საოცარ სურნელოვან ბაღში ვიმყოფებით, ეს არის ჩემი ბაღი, რომ მინდა რომ ეს სურნელი ყველას გადმოედოს და აივსოს ამ სურნელით. ნუ როგორ გაჩნდა ამ კითხვას რომ ისვამენ, ხო? სულ ფიქრობ ხოლმე რომ ჩემში ეს სიყვარული ალბათ მოდის ბავშვობიდან, იმიტომ რომ აი მეკითხები ხოლმე როდის გაჩნდა ეს სიყვარული, არ მახსოვს უკვე როდის გაჩნდა, იმიტომ რომ რაც დავიბადე მე მგონი ვარდები მიყვარს და ვარდი ჩემთვის არის რაღაც განსაკუთრებული. ჩემი ყურადღება მიიქცია ამ ულამაზესმა ვარდმა, რომელიც ბუჩქივით არის ერთად შერწყმული. რა ვარდია რომ გითხრათ და ყვავის თუ არა ის ზამთარშიც? კი, ეს არის მინიატურული ვარდი, რომელიც ძალიან უხვი ყვავილობით გამოირჩევა, საერთოდ მინიატურულ ვარდებს გამოვარჩევთ უხვი ყვავილობით. და სხვათა შორის წლევანდელ ზამთარში, აი წელს ძალიან თბილი ზამთარი იყო და მთელი ზამთარი ეს ვარდი ყვაოდა, მე მგონი ჩემს ბაღშიც და ალბათ ყველგან დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ თბილი ზამთრის პირობებში ვარდები აგრძელებენ ყვავილს. სურნელი აქვს თუ არა? მინიატურულ ვარდებს ფაქტიურად არა აქვს, აი ჯუჯა ვარდებს და მინიატურულ ვარდებს სურნელი არა აქვს, მაგრამ საოცარი ისე იგი უხვი ყვავილობით გვასაჩუქრებენ და ნუ საოცრად ისეთი არიან, ლამაზი არის ძალიან დიდი ხნის მანძილზე. ჩვენს მაყურებელს რომ მივცეთ რჩევა, უმთავრესი რა არის თუ გვინდა გქონდეს ძალიან ლამაზი ვარდების ბაღი, რა უნდა გავითვალისწინოთ პირველი? პირველ რიგში რასაკვირველია უნდა გავითვალისწინოთ, რომ ნახევრად ჩრდილი იყოს, ან მზიანი ადგილი. იმიტომ რომ აბსოლუტური ჩრდილის პირობებში ვარდი ვერ იხალისებს და ვერ იყვავილებს. პირველი ვარდი, რომელიც დარგეთ თქვენს ბაღში, რომელი იყო? ერთ-ერთი პირველი ვარდი, აი მაგალითად არის ეს ტარა, რომელიც დავრგე ჩემს ბაღში. საკმაოდ მედეგია დაავადებების მიმართ და საკმაოდ უხვად მოყვავილე, ეს თეთრი ვარდი, ვარდისფერი არში, ძალიან ლამაზი ვარდია, ეს მოსაჭრელ ვარდებს განეკუთვნება. საკმაოდ მაღალიც იზრდება. კი, რასაკვირველია ვარდები ისხულება ბოლომდე, ადრე გაზაფხულზე, მაგრამ შემდეგ საკმაოდ ტანმაღალი ხდება, ესე ვთქვა. ვარდები აუცილებლად ყველას ვეტყვი, ვინც ვარდების მოყვარულები არიან, რა თქმა უნდა იციან, მაგრამ კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ვარდს ყოველ 20 დღეში აუცილებლად ჭირდება შეწამლა. იმიტომ რომ არის გავრცელებული დაავადებები სხვადასხვა, რომ ამ დაავადებებისგან თავი ავიცილოს და ვარდი იყოს ყოველთვის ფორმაში, ყოველთვის ლამაზი, დაგვატყოს თავისი უხვი ყვავილობით, სილამაზით, სურნელით, რა თქმა უნდა. უამრავი ვარდია თქვენს ბაღში. რა პერიოდი დაგჭირდათ იმისათვის, რომ ამდენი ვარდი შეგეგროვებინათ, რომ მოგვიყვეთ? იცით რა, დაახლოებით 8 წელიწადია, რაც ეს ბაღი არსებობს უკვე, რა თქმა უნდა, უამრავი ვარდია უკვე და უამრავი ვარდი კიდე გაჩნდება ალბათ ამ ბაღში. ნელა საკმაოდ ბევრი და საინტერესო ვარდი შეგროვდა. აქ დაჯგუფებულია ვარდები როგორც სურნელის მიხედვით, ასევე აქ არის მინიატურული ვარდები, არის ხლორიბუნდები, არის ჩაის ჰიბრიდები. სად გამოჩნდა პირველად ვარდი, რომ მოგვიყვეთ? გაქვთ ბევრი ისტორია ჩვენთვის, ვიცი? რასაკვირველია. იცით რა არის ვარდი ძირითადად აღმოსავლური ყვავილი აზიის ქვეყნებში, ჩინეთში, სპარსეთში, ინდოეთში. ძირითადი სამშობლო ვარდის არის აღმოსავლეთის ქვეყნები და ზუსტად აღმოსავლურ ფილოსოფიიდან იღებს, ესე ვთქვათ, სათავეს. ძირითადად ძველ ჩინურ საიმპერატორო ბაღებში აშენებდნენ ვარდებს და საიმპერატორო ბიბლიოთეკებში, როგორც მე მაქვს ინფორმაცია და არსებობს ინფორმაცია, 500-მდე წიგნი იყო შემორჩენილი ვარდის კულტურის შესახებ. დღესდღეობით ეს განადგურებული აღარ არის, მაგრამ ეს ინფორმაცია არსებობს. და საოცარი იცით რა იყო, რომ მხოლოდ ჩინეთში, ძველ ჩინეთში, სადაც დაიბადა ვარდი, ესე ვთქვათ, მხოლოდ იმპერატორებს და დიდებულებს ჰქონდათ ვარდის გაშენების უფლება. ძალიან ლამაზია ეს ნაწილი, სადაც ვარდები ლავანდებთან ერთად არის გაშენებული. კი, ძალიან ვარდია. ესენი არიან ხევარდები, ესე ვთქვათ, შტამბის ვარდები, ასე ვთქვათ, აუცილებლად მყნობით მიიღწევა შტამბის ვარდის, ესე ვთქვათ, შექმნა. იზრდება 100 კილის ღერო გარკვეულ სიმაღლემდე და მერე ხდება მყნობა.
და რა თქმა უნდა საოცარ ეფექტს ქმნის ლავანდებთან ერთად. ყველაზე აქტიური პერიოდი როდის არის ვარდების? რასაკვირველია, ყველაზე აქტიური პერიოდი არის, ესე იგი, მაისის ბოლო და ივნისში აფეთქება იწყება, იმიტომ რომ აქ აი სასწაული ხდება ხოლმე, აქ რო შემოდიან ადამიანები, ასეთი რეაქცია თუნთქვა ეკვრებათ. ცირა, რომელ ვარდს გამოარჩევდით თქვენ ბაღში, რომელსაც საოცარი სურნელი აქვს, რომ ნახოთ თუ შეიძლება და ვიგრძნოთ მისი სურნელი? ბატონო, ძალიან ბევრი ვარდია სურნელოვანი აქ და რადგან ჩვენ ახლოს ვართ ახლა, მე გამოვარჩევდი დევიდ ოსტინის აბრაჰამს. ასე ძალიან ლამაზი ფერია და მართლა საოცარი სურნელი აქვს. გამოვარჩევდი ასე საოცრება. მე და ცირა დროებით გემშვიდობებით ამ ულამაზესი ადგილიდან სულ მალე დაგიბრუნდებით და გასწავლით, როგორ დავრგოთ კოწახური და როგორ უნდა მოუაროთ მას. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, კიდევ ერთხელ ყველას მოგესალმებით, გისურვებთ წარმატებულ მშვიდობიან დღეს, სიამოვნებით წარმოგიდგენთ განთიადის სტუმრებს. შემოგვერთდნენ ისტორიკოსი ბატონი კონსტანტინე გამსახურდია და მერაბ კოსტავას მემორიალური სახლ-მუზეუმის კურატორი ქალბატონი ციცინო მაღლაფერიძე. დილამშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმრები. 13 ოქტომბერი მერაბ კოსტავას გარდაცვალების დღე არის და 29 წელი შესრულდა მისი გარდაცვალებიდან. სამწუხაროდ საგანგებოდ ვადევნებდი თვალყურს და თითქმის შეიძლება მეშლება და ვწდები, მაგრამ არც ერთ მედია საშუალებას ამასთან დაკავშირებით ვთქვათ არც სიუჟეტი ქონია და არ გამოხმაურებია მოკლედ. ჩვენ გვინდა რომ გავიხსენოთ დღეს საქართველოს ეროვნული გმირი, ჩვენი უახლესი ისტორიის ნამდვილად გამორჩეული პიროვნება. ქალბატონი ციცინო, თქვენ მინდა რომ პირველი შეკითხვით მოგმართოთ, გარდა იმისა რომ მუზეუმის კურატორი ბრძანდებით, ვიცი რომ მერაბ კოსტავასთან ნათისაური კავშირიც გაქვთ, დეიდაშვილად გერგებათ, ხო? თაობები იზრდება უკვე, რომელთაც სამწუხაროდ შეიძლება არც იციან ვინ არის მერაბ კოსტავა. ვინ იყო მერაბ კოსტავა? ბოდიშოთ, სანამ დაიწყეთ, მოდი ვახსენოთ, დღეს რატო ვსაუბრობთ? სამეთი იყო შაბათი და შაბათი ამიტომ დღეს ვეხმაურებით ამ თემას. დიდი მადლობა იმისთვის, რომ გაიხსენეთ მერაბი, ძალიან დიდი მადლობა. მერაბი გარდაიცვალა როგორც ბრძანეთ 29 წლის წინ და მერაბის სახლის კარები ფაქტიურად არ ეხურებოდა იმდენი ხალხი იყო. დაგძალვაზეც იცით რამდენი ხალხი, ძალიან ბევრი. გავიდა ეს 29 წელი და თანდათან შემცირდა ეს მნახველების რაოდენობა და დღეს სამწუხაროდ აი ასეა. მაგრამ ვერ ვიტყვი რომ არ ახსოვს ხალხს, მე მაინც ვფიქრობ რომ არიან ძალიან ბევრი, იმიტომ რომ მერაბმა იმ 2 წლის განმავლობაში რაც საპატიმროდან დაბრუნების შემდეგ გარდაცვალებამდე საქმეების დახმარება შეძლო ხალხის, ისინი მადლიერები მოდიან ხოლმე ჩვენთან და ამას ყველაფერს გვიყვებიან, მაგრამ ჩვენი პრიორიტეტი მაინც მუზეუმის პრიორიტეტი, მე მაინც ვფიქრობ რომ ახალგაზრდებთან მუშაობაა. იმიტომ რომ იცით ჩვენი თაობის ხალხი მეტნაკლებად მაინც იცნობდა მას თითოეულა რაღაცა მაინც აგასახსენებელი და მე გუშინ წინ ვამბობდი სწორედ რომ საკმარისი იყო ალბათ ერთხელ გასაუბრება მერაბთან რომ გაგეცნო ის ვინ იყო და რა პიროვნება იყო მაგრამ აი ახალგაზრდებთან ცოტა ჭირს ამისი ახსნა იმიტომ რომ ისეთი გარემოა რაღაცნაირად არ ვახსენებთ მერაბს ჩვენ კი ვცდილობთ რა თქმა უნდა რომ რაც შეგვიძლია მოვიპატიჟოთ ახალგაზრდები, სტუდენტები, სკოლის მოსწავლეები, მაგრამ ამ იცით როგორ არის აი ამას ხელმძღვანელობენ ძირითადად ესე იგი ოჯახები, ვინც იყო დაკავშირებული იმდროინდელ ეროვნულ მოძრაობასთან, ვინც საქმის კურსია, ვინც იცის მერაბის ფასი, ან პედაგოგები, რომლებიც გადასცემენ ბავშვებს გაკვეთილზე და მე უფრო სრულყოფილი, ასე ვთქვათ, ინფორმაციისთვის ჩვენთან მოყავთ. მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ აი ეხლა ჩვენ შევდივართ მუზეუმების გაერთიანებაში 2016 წლიდან და ნუ ჯერ მუზეუმების გაერთიანების შეფასებას მე არ დავიწყებ, იმიტომ რომ ალბათ კარგი ხანი უნდა გავიდეს, რომ ჩამომიყალიბდეს სრული აზრი, მაგრამ საგანმანათლებლო საქმეში, რასაც აკეთებს მუზეუმების გაერთიანება, ძალიან კარგი საქმე, ეს არის თემატური გაკვეთილები, სხვადასხვა ასე ვთქვათ, თემაზე მერაბთან დაკავშირებული, რა თქმა უნდა, და მოდიან ეს ბავშვები და
სიამოვნებით ისმენ, მაგალითად გორგასლიანზე, როგორ ჩამოაყალიბეს, იმიტომ რომ მათი ასაკის დროს ბატონი ზვიადი და მერაბი და ეს 9 მოსწავლე ვინც ეს ასეთი გაბედული ნაბიჯი გადადგა მაშინ, ან მაგალითად ქართულ დროშებზე, ან მაგალითად მუზეუმებზე ძალიან საინტერესო გაგვეთილი და ასე შემდეგ. მოკლედ მინდა ვთქვა, რომ რაღაცნაირად ვცდილობთ, რომ მოვიზიდოთ ახალგაზრდები და ეს არის ჩვენი დიდი სიხარული, როდესაც ახალგაზრდები გვეწვევიან. მერაბ კოსტავას საუბარი და მისი გახსენება შეიძლება უამრავი მიმართულებით ის იყო ძალიან მრავალმხრივი ადამიანი, წერდა ლექსებს, პოეტი, ასევე არაჩვეულებრივი მუსიკოსი და მე მინდა ვთქვა, რომ მოსვენილი მაქვს მისი გალობა და ყველაზე მძაფრი შეგრძნება ერთ-ერთი. დიახ. და ერთ-ერთი მძაფრი შეგრძნება სწორედ ეს იყო, რომ აი მერაბ კოსტავას გალობა მახსოვს, აი დღესაც აი ძალიან ათლად ყურში ჩამესმის. ბატონო კონსტანტინე, თქვენ როგორ გაიხსენებთ მერაბ კოსტავას? ალბათ ბავშვობიდან გახსოვთ. რა თქმა უნდა, მე მინდა გამოვეხმაურო ქალბატონ ციცინოს და მოგახსენოთ, რომ მე როგორც ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის პროფესორი, ყოველთვის მოვდივარ ხოლმე სტუდენტებთან ერთად წელიწადში ერთხელ და ვატარებ ლექციას, გამსვლელ ლექციას მერაბ კოსტავას სახლ-მუზეუმში, სადაც საუბრობთ მერაბ კოსტავაზე, როგორც ეროვნულ მოღვაწეზე, როგორც ქართული ინდეპენდიზმის ძალიან მნიშვნელოვან ფიგურაზე მე-20 საუკუნეში. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ქართული ინდეპენდიზმს ყავს ორი ტიპის მოღვაწეები, ერთნი, რომლებიც თქვა შეერაღებულ ბრძოლას ეწევიან, ну ასეთი არიან თქვა სოლომონ მეორე, ალექსანდრე ბატონიშვილი, მე-20 საუკუნეში ქაქუცა ჩოლოყაშვილი, ეს დიდი მოღვაწეები, ხო, ჩვენი მებრძოლი, ასე ვთქვათ, ნაწილი, მებრძოლი ფრთა, რომელიც ფიზიკურად იბრძოდა, ხო, დამპყრობლის წინააღმდეგ და არის მეორე ნაწილი, ვთქვათ, სოლომონ დოდაშვილი, ილია ჭავჭავაძე, დიმიტრი ყიფიანი, მშვიდობიან ზვიადი, მერაბ, ეს უკვე ეს არის უკვე მშვიდობიანი, ასე ვთქვათ, წინააღმდეგობის სიმბოლოები, შეუიარაღებელი და მშვიდობიანი წინააღმდეგობის სიმბოლოები და აი ამ ყველაფერს როგორც დისიდენტს რასაკვირველია, ნუ საბჭოთა კავშირში იყო ეს დისიდენტური მოძრაობა, რომელმაც ძალიან დიდი წვლილი შეიტანა იმაში, რომ მოხდა ტოტალიტარული სახელმწიფოს დემონტაჟი და საბოლოო ჯამში საბჭოთა კავშირის ხალხთა საპყრობილის დაშლა. აი ამაზე ვესაუბრები მე ახალგაზრდებს და ну რა თქმა უნდა, ხა ძალიან ბევრი რამის გახსენება, მე როგორც ადამიანს ძალიან ბევრი რამის გახსენება შევიძლია, ну არაფერს ვიტყვი იმაზე, რომ ხა შესანიშნავი პიანისტი, ხო მას შეეძლო მაგალითად ბეთჰოვენის დაკვრა, ვთქვათ 2-3 საათი ფაქტობრივად უწყვეტ რეჟიმში ნოტების გარეშე, მაგრამ თუნდაც ბეთჰოვენი იყო მისი საყვარელი კომპოზიტორი, ეს მის სულს შეეფერებოდა, სხვათა შორის როსტომ ჩხეიძემ წიგნი რომ დაწერა, ძალიან საინტერესო სათაური შეურჩია ძენი მუსიკის დღენი ქარიშხლის, მართლა ეს თითქოს რაღაც მუსიკიდან გამოვიდა ეს ყველაფერი. მე საერთოდ ხალხები მერაბ კოსტავასნაირ გმირებს უდგამენ ძეგლებს, ამკობენ, მათ სოვნას პატივს მიაგებენ, მაგრამ სხვა რა არის მერაბ კოსტავას და მისებრთა მოღვაწეობა თუ არა ძეგლი პირიქით ამ ხალხებისადმი და მათი ისტორიისადმი დადგმული. ანუ ეს პირიქითაც ასეა. მე მინდა გავიხსენო ორი რამ, რაც აი თვითონ აქტუალურობა, ხო, მერაბ კოსტავას აქტუალობას რაც შეეხება დღევანდელ დღეს და ის დღევანდელ დღესაც აქტუალურია და ალბათ უპრიანია რომ ამაზე გავამახვილოთ ყურადღება. აი ავიღოთ ერთი თემა მაგალითად, ეს არის განსხვავებული აზრები, ხო? ჩვენ ყველას გვაქვს განსხვავებული აზრები ხშირად. ადამიანებს აქვთ ასე. ბუნებრივია ეს, ხო? იცით როგორ არის განსხვავებული აზრები საერთოდ წარმოიქმნება განსხვავებული თვალთახედვის კუთხეებიდან და ეს იმას არ ნიშნავს რომ რომელიმე მათგანი არასწორია. განსხვავებული აზრები ხშირად ერთსა და იმავე საგანს ასახავენ ხოლმე. სხვადასხვა კუთხით უბრალოდ, მაგრამ პრობლემა როდის წარმოიქმნება, იცით და ტრაგედია როდის არის, როდესაც რომელიღაცა ერთი იწყებს თავისი თვალსაზრისით, თავისი აზრის განსაკუთრებული უფლების მტკიცებას. აი მაშინ იწყება, რა თქმა უნდა, კონფლიქტიც, მაშინ იწყება დაშლაც, დაყოფაც. აი მერაბ კოსტავა საკითხს აი ასე ხედავდა ზუსტად და ის ამბობდა, რომ ჩვენ უნდა ვეძებოთ გზა ერთმანეთისკენ. და ესეც გზა არის ღვთისკენ. როდესაც ჩვენ ერთმანეთისკენ გზას ვეძებთ და ის ხატავს რაღაცნაირი ასე ვთქვათ, ქართულ მე ვიტყოდით აპოკალიფს, ხო, ქართულ განკითხვის დღეს, რომ შეიძლება დადგეს დრო განუჭრეტელი
წყდიადისა, როდესაც ჩვენ ხელის ცეცებით ვეძებდეთ ერთმანეთს და ვერ პოულობდეთ. ამიტომ და ეს არის ძალიან აქტუალური დღეს. აი შევხედოთ აი დღევანდელ რეალობას თუ ასე არ არის. აი ჩვენ თითქმის მივედით აქამდე. ამიტომ არის რომ ჩვენ უნდა მოვძებნოთ გზა ერთმანეთისკენ. ეს არის მისი გზავნილი 29 წლის წინანდელი საქართველოსთან დღეს, ხო? და მეორე ფაქტი, აი მეორე ძალიან საინტერესო მომენტსაც გეტყვით. ანუ ხა ეს რაც შეეხება ერთმანეთის ძებნას და მე მგონია იყო აქტიური ადამიანი, საოცრად აქტიური ადამიანი, იგი თვლიდა რომ მაგალითად ჟურნალისტი უნდა დადგეს სასიკვდილო საფრთხის წინაშეც, არ უნდა შეეპოვოს ამას. არ უნდა შეეპოვოს, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში იგი აჩრდილად გადაიქცევა, რომელიც არის რაღაცას მორგებული, რაღაცას მიკერძოებულის გარდა ის არის დამონებული. ანუ დამონებული ჟურნალისტიკა მას არ სწამდა. და ამბობს ასეთ საოცარ ფრაზას, მართლაც მე მახსოვს, აი თითქოს გუშინ იყო ეს, რომ თქვენ შესაძლოა 1988 წელს ამბობს, იგი ნოემბრის შიმშილობები მიდის, ცნობილი შიმშილობები და ის ამბობს, რომ ჩვენ შესაძლოა მოვესწროთ, წინასწარმეტყველურად ამბობს, ჩვენ შესაძლოა მოვესწროთ დამოუკიდებელ საქართველოს. ჩვენ მოვესწრებით დამოუკიდებელ საქართველოს. მაგრამ თუ დამოუკიდებელ საქართველოში ჩვენ შევწყვეთ ბრძოლას თავისუფლებისათვის, ჩვენ დავკარგავთ დამოუკიდებლობას. ჩვენმა ტელემაყურებელმა განსაჯოს, რამდენად აქტუალური აზრი არის ეს. მერაბ კოსტავას შვიდობის მყოფელ ბუნებაზე მინდა რომ გავამახვილოთ ყურადღება და ეს ყველასთვის ცნობილია რომ მისი თანდასწრებითო დაპირისპირებული მხარეები ერთმანეთთან კამათს ვერ ბედავდნენ. ნუ ეს მერაბი იყო ხიდი, ასე ვთქვათ, რომელიც აი ყველა მიცის რომ რაღაც გარკვეული დაპირისპირებები იყო ეროვნულ მოძრაობაში, რომელიც ამ ყველაფერს ასე ვთქვათ შეიძლება აერთიანებდა, გამოერთიანებელი ადამიანი იყო. აი ამაზე რას გვეტყვით? დაგეთანხმებით და გეტყვით, რომ ეს განსაკუთრებით მას შემდეგ გამოჩნდა, როდესაც ის უკვე აღარ იყო ფიზიკურად და ვეღარ აკეთებდა იმას, რასაც აკეთებდა ჩუმა და დაფარმა. რაც შეეხება აი გალობაზე წამოჭერით თქვენ და მინდა გითხრათ, რომ გუშინწის სწორედ სულ ამაზე ქონდა საუბარი. დიახ. სად ნახეთ ეს? თქვენთან. აი დიახ, ეგ მინდოდა მეთქვა, რომ აი მე რაც მახსოვს, ესე იგი მუზეუმი გვერდზე გადავდოთ, მე რაც მახსოვს, ეს იყო 74 წელი და ეს იყო სისტემატიური, მე რასაც შევესწარი და უშოთ რამოდენიმეჯერ სისტემატური ხასიათი ქონდა ამას, ჩამოვიდოდა ბატონი ზვიადი სრულიად ესე გაუფრთხილებლად, დაუკაკუნებდა ფანჯარაზე და ეტყო და წავედით. Ну, წავედით, მანქანით მოაკითხა, ну, ერთი-ორჯერ მეც შევესწარი და ამიტომ მეც მათი თანამგზავრი, ასე ვთქვათ, შევიქმენი. დადიოდნენ არა მარტო ახლო-მახლო, მაგრამ მოშორებითაც და ესე იგი ზვერავდნენ, დიახ, დაკეტილ ტაძრებს, ესე იგი მე რამდენიმეჯერ ყოფილვარ შიომღვიმში მათთან ერთად მაგალითად. და ბევრ ადგილას კიდევ და რა არის ეს პერიოდია, როდესაც დაშვებული იყო, იცით, არავინ არ გძალავდა ამას, თუ ექსკურსია მოვიდოდა და უშოთ კედლებზე წარწერებს გააკეთებდნენ, რაღაც საშტე თარიღებს, ხო უკვდავ საყოფად, დიახ, აქ იყო ეს და რუსული წარწერები ანახავდნენ, ან მიდიოდა ღრეობა ტაძრის ეზოში და მიატოვებდნენ აი ამ ნაგავს და ასე და ბატონმა ზვიადმა დაიქირავა, შეიძლება ასეც ვთქვა და თავის საკუთარ ქულს უხდი და მონიშნული ყავდა იქ რამ ახლო-მახლო მაცხოვრებელი, ვინმე შეიძლება ეს სოფელი ყოფილიყო, შეიძლება რაღაცა დასახლებული პუნქტი, რომელსაც თხოვდა ხოლმე, რომ თუ შეიძლება, ახლა მე შეიძლება ყოველდღე ვერ ამოვიდე, მაგრამ მიაქცე ყურადღება, რომ არ გააკეთონ ეს წარწერები, ან არ დატოვონ ეს ნაგავი. აი ასე ზრუნავდნენ და დადიოდნენ, რა თქმა უნდა გალობდნენ. თუ ორნი იყვნენ, ნუ ისეთი ჟღერადობა არ ქონდა, ომარ ციკოლია, მერაბის დეიდაშვილი, ასევე ძალიან ხშირად მათთან ერთად იყო, სამხმაში გალობდნენ, აი ამ ჩაკეტილ, დაკეტილ ტაძარში მართლა არაფერი ჯობდა მათ მოსმენას. და კიდევ ერთი რამ მინდა გავიხსენო, ეს იყო 75 წელი თუ არ ვცდები, ასევე მოვიდა ბატონი ზვიადი, გთხოვა რომ გავყოლოდით, წავედით და აღდგომის ღამე იყო
ტაძრებში, ესე იგი, აი კანტიკუნდად ხალხი, დიახ, რუსული გალობა ისმოდა, შევედით ქაშვეთში პირველად და დავინახეთ, რომ 4 ახალგაზრდა ცოტა კუთხეში მიმდგარიყო და ადევნებდა თვალყურს, ვინ შემოვიდოდა ტაძარში. ესე იგი, შემოვიდა 2 გოგონა, ამათ უყურეს, როგორ რას იზამდნენ ალბათ და მერე როდესაც გასვლა მოინდომა იმ 2 გოგონამ, ესენი გაყვნენ უკან. მე უთხარი მერაბს, რომ მე უთხარი მერაბ, აი ასეთი რაღაცა ხდება, ეტყობა ესენი ან მომკავშირლები, ან რაიკომის წარმომადგენლები არიან და გაბრაზდა ძალიან გაბრაზდა მერაბი და თქვა, რომ აბა ეხლა მითხრან რამეო. აი ესე დემონსტრატიულად მივიდა მახსოვს წმინდა გიორგის ხატთან, მუხლებში, აი ასე რაღაცნაირად მოწყვეტილად დაეცა. პირჯვარი გადაიწერა ისე დემონსტრატიულად, საჩვენებლად. აბა მითხარით რამე რაღაცა გამოწვევას. ალბათ ვერც ეთქვა. ვერაფერი ვერ უთხრეს, მაგრამ მერე ბატონი ზვიადე ჩემოვიდა და მახსოვს გავედი და ბატონმა ზვიადმა გითხრა, აი გერქონიათ კაცო შტაბიო და შევიდნენ ჯიქურ შტაბში. შეყვანილი ყავთ ეს ახალგაზრდები, დიდი დავთარი გაშლილი და იწერენ, დიახ, თქვენი გვარი სად სწავლობთ, თქვენი მამა სად მუშაობს, დედა სად მუშაობს და ასე შემდეგ და ვეღარ მოითმინა ბატონმა ზვიადმა მახსოვს და უთხრა, რომ რას აგავს ეს, რა უფლებით აკეთებთ, თქვენ ხომ გაქვთ ხელი მოწერილი, აი ზუსტად წელს მოაწერეთ ხელი აი ამ ადამიანის უფლებების დაცვის, ასე ვთქვათ, რომ თაობთ აი ამას და რატომ აკეთებთ და იცით რაო, ერთმა უთხრა, ჩვენ არ გვინდა რომ კომკავშირელი შემოვიდეს ტაძარში. მაგაში გეთანხმებით ბატონოს. ამის უნდა ერჩიოს და მაგაში ნამდვილად გეთანხმებით. შესაძლოა ბევრმა არ იცოდეს, რომ მერაბ კოსტავას დიდი ლექსი შეიძლება ითქვას, პოემის ფორმატის ლექსი ღირსმამა დავითს მიძღვნილია საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის მიმართ. და მე შემიძლია გავიხსენო ერთი ადგილიც ამ ლექსიდან. მამაო ღირსი ქადაგების ცეცხლო და რვალო, მამაო მაღალ სასწაულთა ღირსო ქმედებაო, მამაო ზეცით მომძირალო, უშრეტო თვალო, მამაო ქველთა ხელოვანთა შემოქმედებაო, მამაო გვარქვი უშენობით ნეტავ ვინასწლოს, მამაო ჩვენ და გადახსენი უცხო სამყარო, მამაო წყარო ცხოვრებისა ვისხუროთ ვინძლო, მამაო ვინძლო დამჭკნარ კვერთხზე ლორდი ვახაროთ. აი ამ ნოტაზე დავასრულოთ ჩვენი საუბარი. უღრმესი მადლობა, როგორც ელენა აღნიშნა, შეიძლება ძალიან ბევრი კუთხით მერაბზე საუბარი, მაგრამ ჩვენი ფორმატით ბუნებრივად რო შეზღუდული ვართ. დიდი მადლობა მოგზავნებთ და შეგახსენებთ, რომ 13 ოქტომბერს 29 წელი გავიდა მერაბ კოსტავას ტრაგიკული გარდაცვალებიდან. ჩვენ ამ თემაზე საუბრობდით და ჩვენი სტუმრები გახდნენ ისტორიკოსი ბატონი კონსტანტინე გამსახურდია და მერაბ კოსტავას მემორიალური სახლ-მუზეუმის კურატორი ქალბატონი ციცინო მაღლაფერი. ალბათ 30 წელს უფრო მასშტაბურად აღნიშნავს მუზეუმით და ზოგადად საზოგადოებაც. გავაგრძელებთ გადაცემას, რუბრიკის გაგრძელებას შემოგთავაზებთ. ქეთევან ვაშაკიძე მცენარეების შესახებ მოგითხრობთ, საგურამოდან მოგესალმება. როგორც დაგპირდით, ჩვენ კვლავ დაგიბრუნდით ამ ულამაზესი ადგილიდან, რომ გასწავლოთ, როგორ დავრგოთ კოწახური, შესაბამისად ვართ მომზადებულები მე და ცირა, დავიწყოთ პირველი ეტაპი, რა არის, რითი ვიწყებთ? პირველ ეტაპზე მინდა გაგაცნოთ ჩემი მებაღე, რომელიც ყოველთვის მოგესალმებით. ყვარულის მეხმარება. კოწახურის დარგვას ბევრი ფილოსოფია არ ჭირდება, უბრალოდ კონტეინერიდან უნდა ამოვიღოთ. ფესვები უნდა დამუშავდეს, ცოტა შეფხვიერდეს მიწარო ფესვა, მე ადვილად გააკეთოს განშლა და განტოტვა ესე. სრული ფესვები აქვს საკმაოდ. ფუნჯა ფესვები აქვს, ფუნჯა ფესვებით გამოირჩევა. როგორია მისი მოვლის წესი? საკმაოდ მარტივი მოსავლელია, ჩრდილსაც კარგად იტანს სხვათა შორის, ნახევრად მზესაც და მზესაც. ოღონდ ეხლა ამას არ აქვს, ჩრდილში იყო და შემოდგომის პირზე მომწვანო ფერი აქვს, თორე ისი არის წითელი. წითელ ფერშია დაკრავს ელ. კი, არა, ცოტა კი არა, ძალიან წითელია, მინიატურულია, ეს არის უფრო დიდი კოწახურების და ეს არის მინიატურული. ანუ ბუჩქისებურად ბუჩქისებურად
ფაქტობრივად იზრდება, მორწყვა არ უნდა მოვაკლოთ. წყალი მთავარია. ხო, წყალი მთავარია, დანარჩენი ეს დაავადებების მიმართ საკმაოდ მდგრადია. კომპოზიციებს ვაკეთებ ხოლმე, აი ძალიან კარგად ვიყენებ აი ამ წითელ და ყვითელ კოწახურებს. ცირა ამ პერიოდისთვის რო გქონდეს მარადმწვანე მცენარე ზამთარში, უკვე ზამთარი გვიახლოვდება. რომელ მცენარეს დავრგავთ დღეს? ესე იგი, მე გადავწყვიტე რომ დავრგოთ ნანდინა და ჩვენ მაყურებელს ვცხრათ რომ ეს არის ულამაზესი მცენარე, თან არის მარადმწვანე, ამით გამოირჩევა. ზამთარში ძალიან კარგია რომ მწვანე მცენარეები არის. წითელია, აბსოლუტურად ფოთლები წითელია და წითელ ნაყოფს ისხამს. ზამთარში ხეს პატარა ენერგია და არა აქვს წითელი ნაყოფი და საოცარია თოვლზე, აი ეს წითელი ნანდინა თავის წითელი ნაყოფით არის საოცარი სანახავი. წყალი უყვარს? წყალი უყვარს კი. ისევ იგივეს ვაკეთებთ. ფესვების გაფხვიერებას ვიწყებთ, რომ მცენარე მარტივად გაიტანოს კონტეინერიდან, როცა ამოგვაქვს მცენარე, ყოველთვის უნდა დაუმუშაოთ ფესვები. აუცილებლად. კი ბატონო. არა, არ დაზიანდება ასე მარტივად არ ზიანდებათ. შეგვიძლია ჩავრგოთ უკვე. და განსაკუთრებით ვინც ცხოვრობს თავის ვილებში, ესე ვთქვათ, დაჩებზე, ვისაც უწევთ ცხოვრება, განსაკუთრებით მათთვის იქნება სასურველი, რომ მთელი ზამთრის პირობებში მათ შეუძლიათ ნახონ მისი ბაღი იყოს მწვანე. მისი ბაღი იყოს მწვანე და დარგონ ეს მარადმწვანე. მე ჩავიტანე წვლილი თქვენ ბაღში დავდივართ. მცენარის დარგვის შემდეგ რა არის პირველი, რასაც ვაკეთებთ ხოლმე? რა საკვირველია, პირველი არის რომ უნდა მოვწყათ მცენარე აუცილებლად. მოვწყოთ, ჩვენც არ დავარღვიოთ. ბატონო, ჩვენც მოვწყოთ. ჩვენი დარგული მცენარები უყვარს სინოტივე და მორწყვა, რა თქმა უნდა. ცირა ვარდს წყალი რა რაოდენობით უყვარს? ვარდს პრაქტიკულად უყვარს წყალი მორწყვა, რა თქმა უნდა, ხშირად უნდა მოვრწყოთ ვარდები, განსაკუთრებით ახლა საგურამოში ძალიან ადვილად დრენაჟირებას აკეთებს ნიადაგი, ძალიან ადვილად გადის წყალი და აქ უფრო ხშირი მორწყვა ჭირდება. მაგრამ სადაც არის უფრო თიხანარევი ნიადაგები, შეიძლება შედარებით იმდენი რაოდენობით წყალი არ დაჭირდეს. თქვენს ბაღში ერთია რომ თვალს გვჭრის ეს ულამაზესი ვარდები, ასევე რასაც დავაკვირდი არის ის რომ ძალიან ლამაზი გაფორმება გაქვთ. ესეც მნიშვნელოვანი არა რომ კარგი სრულყოფილი ბაღი იყოს. საკვირველი აბარა ეს ესე იგი ბაღში უნდა გაკეთდეს ლაქები, მოწესრიგებულად, რა თქმა უნდა. სავარდე, ვთქვათ, იქ ქვის ბაღი, ქვებთან ერთად შერწყმული, ვთქვათ, ვარდები შეიძლება ლავანდებთან ერთად ტანდემში გაკეთდეს და არაჩვეულებრივია და რაღაცა ფორმა კონდეს აი ამ ყველაფერს, რაღაც ფერწერული იყოს, ეს რაღაც ნამუშევარი იყოს. აი ასეთი იყო ჩვენი ერთი დღე ამ ულამაზესი ვარდების გარემოცვაში, მე დროებით გემშვიდობებით. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენ ასეთი კარგი მასპინძლობისთვის, რომ კიდევ უფრო შეგვაყვარეთ და გაგვაცანით თქვენი ვარდები და მომავალ შეხვედრამდე მე იმედს ვიტოვებ, რომ კვლავ იქნებით თქვენი სტუმრები. Ძალება ჩვენი გადაცემა სასიამოვნო თევით გვინდა წარმოგიდგენოთ მომდევნო სტუმრები, დღევანდელი გადაცემის ბოლო სტუმრები. რამდენიმე დღის წინ გაიმართა ერთ-ერთი ესეთი მნიშვნელოვანი ღონისძიება, წინადლის პრემია და ბუნებრივია სხვადასხვა ნომინაციაში გამარჯვებულები, ლაურეატები. დღეს ჩვენი სტუმრები არიან ნიკოლას ჟღია, პოეტი, წინადლის პრემიის ლაურეატი, მხატვრული ლიტერატურა, პოეზია და ლევან ბებურიშვილი, ფილოლოგი, წინადლის პრემიის საუკეთესო ნომინანტი ჰუმანიტარული მეცნიერებები. დილამშვიდობისა, გილოცავთ ამ ჯილდოს აღიარებას, წარმატებას, იმიტომ რომ ვიდრე კონკურსი დიდია და საკმაოდ სოლიდური ღონისძიება ეს წინადლის პრემია და ბუნებრივია გამარჯვება არის ძალიან სასიამოვნო. და ბუნებრივია გილოცავთ შემდგომ წარმატებებს გისურვებთ. მოდი კიდევ ერთხელ წარუდგინოთ ჩვენს მაყურებელს თქვენი უშუალოდ ნამუშევრები, რის გამოც გამოგარჩიათ ჟური. დავიწყოთ ლევან თქვენ. თქვენ ასევე პატაგონის ასე ვთქვათ ყურადღებას დაიმსახურეთ ხოლმე და თალკე კიდევ პრიზი გადაგიცემთ. მოგესალმებით. იმდინარე წელს გავხდი წლის საუკეთესო ნომინანტი წინადლის პრემიის და ეს პატაგონის სპეციალური ჯილდოა, რომელიც გადმომიცა მე. ჩემი ნაშრომი მქონდა წარდგენილი საპრემიოდ, ეს არის ჩემი სადოქტორო დისერტაცია, რომელიც წელს გამოიცა ეთიკური პრობლემატიკა ვაჟა-ფშაველას შემოქმედებაში. ალბათ გასაგებია რა თემას ეხება ეს ზოგადეს პრობლემებია, უნიშნელოვანის პრობლემები, რასაც ვაჟა-ფშაველა უტრიალებს და როგორც ჩანს, დაიმსახურა ჟიურის მოწონება, რის საფუძველზეც გადმომეცა ეს პრემია. თქვენ ასევე ლექტორი ბრძანდებით საპატრიარქოს ქართულ უნივერსიტეტში. კი ბატონო, საპატრიარქოს უნივერსიტეტის ლექტორი ვარ, ვკითხულობ აგრეთვე ლექციებს ივან ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და საპატრიარქოს უნივერსიტეტში მე მაქვს
საშუალება, რომ მაგისტრატურაში უძღვებოდეს სპეცკურსს ვაჟა-ფშაველას შემოქმედების შესახებ და რაც მე მგონი წარმატებულია ეს კურსი ზოგადად და იმსახურებს მოწონებას მაგისტრანტების. თქვენ რო გაგვაცნოთ ნაშრომი. რაც არის დღესაც დამდილი პირველად ნახე ეს კრებული შეიძლება ვანახოთ მაყურებელს. კრებულიც მე ანუ ახალი გამოცემულია. ახალი გამოცემულია. ანუ ძალიან სიმპათურად გამოიყურება. ეს პრემია რომ კრებული არც მინახავს, გამომცემლობა ინტელექტმა გამოსცა, წიგნის რედაქტორია სვიადრატიანი, წინათქმის ავტორია გიორგი ლობჟანიძე და გამომცემლობა ინტელექტს უთხრა ძალიან დიდი მადლობა და კერძოდ სვიად კვარაცხელიას, რომლის დამსახურებაც არის რომ ეს წიგნი მოესრო და წარადგინეს წინანდალზე. როდესაც დამიერეკეს და მითხრეს რომ ნომინანტებს შორის ვიყავი, რა თქმა უნდა ძალიან გამიხარდა და ორმაგად გამიხარდა ის რომ საბოლოო სიტყვა თქვა ვახტანგ ჯავახაძემ და ნომინაციაში პოეზია გავიმარჯვეთ მე და ალექსანდრე ლორთქიფანი. ანუ პრიზი გაიყო შეიძლება კი, პრიზი გაიყო. ზოგადად წინადლის პრემიის შესახებ აი ამ დაჯილდოების შესახებ რა შეგიძლიათ გითხრათ და რას მოგცემთ ეს წარმატება აღიარება როგორ ფიქრობთ? ზოგადად ლიტერატურული პრემიები ჩემი აზრით ახალისება ნებისმიერი შემოქმედისთვის, როდესაც რაღაც მთელი ცხოვრება შრომობდა საბოლოოდ გიფასდება ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, არის ძალიან დიდი პატივი და პასუხისმგებლობაც, რაც შეეხება წინადლის პრემიას ყოველთვის ალბათ როდესაც გაირბენ წლები და უკან მოვიხედავ ყოველთვის გამახსენდება, იმიტომ რომ ჩემი პირველი კრებულის პირველი სიხარული იყო, ასე ვთქვათ, ეს წინადლის პრემია, რისთვისაც ხალბატონ ნინო ჟვანიას მინდა მადლობა უთხრა, ეს არის ზურაბ ჟვანიას, ბატონი ზურაბ ჟვანიას დაფუძნებული პრემია, წინანდალში ჩაისახა ეს იდეა და მას შემდეგ მოდის, თუ არ ვცდები 2003 წლის მერე არ ყოფილა და 2000 იყო და 2015 წელს პრეზიდენტის პატრონაჟით ტარდება. მარგველაშვილის პატრონაჟით ტარდება უკვე მეხუთე წელი. თქვენთვის რას ნიშნავს? აი თქვენთვისაც აი ამ თქვენ ზოგადად ისაუბრეთ ბავშვთა ამ პრემიაზე და ამ დაჯილდოებაზე, თუნდაც ამ ღონისძიების ნომინანტობა, ლაურეატობა, რას გაძლევთ და დაუშვოთ რა мотиваცია შეიძლება იყოს შემდგომისთვის? ну მნიშვნელოვანეს პრემია ცხადია, ერთ-ერთი ყველაზე სოლიდური ალბათ, თუ არა ყველაზე სოლიდური ახალგაზრდული პრემია, რაც შეიძლება ახალგაზრდამ მიიღოს და ეს ბუნებრივია ყველა ახალგაზრდისათვის არის უდიდესი სტიმული, მით უმეტეს გავითვალისწინებთ რა იმ ფაქტს, რომ აი მაგალითად სახელოვნებო სფეროში და იგივე სამეცნიერო სფეროში ახალგაზრდები განებივრებული არ ვართ ასეთი ტიპის ჯილდოებით ზოგადად და თითოეულ ასეთ პრემიას უდიდესი სტიმულის მიცემა შეუძლია ახალგაზრდა ხელოვანისთვის თუ მეცნიერისთვის. რა ვიცი, პირადად ჩემთვის ძალიან სასიხარულოა და საპატიო, რა თქმა უნდა. მოდით ვახსენოთ რა ნომინაციები მაყურებელს შევახსენოთ, აქ არის კინო, თეატრი, მუსიკა, მეცნიერება, მწერლობა, ხო, პოეზია, პროზა. და აი მართლა ახალგაზრდებისთვის არის საოცარი საშუალება. მუსიკაც თუ ნამდვილად. პლუს ერთი უპირატესობა ის არის, რომ მეცნიერებაში პრინციპში გამოვლენილი წახალისება მათი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ არ მახსენდება სხვა მეორე პრემია, რომელსაც ჰქონდეს ნომინაცია ამ მიმართულებით. ნამდვილად ასეა. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ყველა ის გამარჯვებული, ვინც აქამდე ყავდა წინანდალს, დღეს არის ფრანკფურტში, გუშინ დაიხურა ფრანკფურტის წიგნის ბაზრობა, თუმცა იქ იყვნენ და იქ წარადგინეს თავიანთი ლიტერატურა. ერთ-ერთი ანინა ტეფნაძე, რომელმაც 2015 წელს აიღო ლიტერატურული პრემია წინანდალი, იყო პოეზიის ფესტივალზე ბერლინში, რომელიც ბერლინში ჩატარდა 28 აგვისტოდან 4 სექტემბრამდე. მეც ვიღებდი სხვა 7 ქართველ ახალგაზრდა ავტორთან ერთად მონაწილეობას და არ ვიცი, მე მგონი წარმატების ის არის დასაწყისი. ხო, ძალიან კარგია, მეც ახლა ვფიქრობ დავუშვათ, იმიტომ რომ ერთია რომ თქვენ და სხვაებიც რომლებიც დაუშვათ ლაურეატები არიან, ნომინანტები არიან და მეტ мотиваციას გაძლევთ და მეორეა დაუშვათ ახალგაზრდები, რომლებიც იციან ამ პრემიის შესახებ, ესმით იგივე წარმატება და მათთვის უფრო მეტი გააკეთონ მეტი რომ თუნდაც მიიღონ მონაწილეობა, ხო, იმიტომ რომ თავისთავად როცა ხდება შენი ნაშრომისგან ახალგაზრდა ასაკში დაფასება, შეფასება, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მონაწილეობას ჩემი აზრით გამარჯვება, რადგან იქცევს ყველაფერს, როდესაც ნომინანტებს შორის ხარ, რა თქმა უნდა. თან ჩვენ ვიცით, რომ ჟიური და სარედაქციო ჯგუფი საკმაოდ ისე არის. კი.
ასე ვთქვათ, სწორი კომპეტენტური ჟიური ახალისება და პროტექციები და იმის ახალისება. ქართული ვარიანტი არ არის, მოდი ესე ვთქვათ. ამ დიდი მაღალი პროფესიონალიზმია და თუ ხვდები, ესე იგი ხვდები ღირსეულად. რა თქმა უნდა, პოეზიაში ანიკო პალიანი, გაგანა ხუცრიშვილი და სამწუხაროდ მესამე არ მახსოვს. აგერა გვაქვს რა პრობლემაა? აი ჩვენ გვაქვს ჩასახედი ჩვეულებრივად. პოეზია ლილიაშვილი, ალექსანდრე ლო. მე ვამბობ ჟიურის. ჟიურის წერა. და საბოლოო სიტყვა თქვა ვახტანგ ჯავახაძე და ძალიან გამიხარდა, როდესაც მოვისმინე რომ ალექსანდრე და ჩემზე თქვა რომ თანაბრად ეყუხნით ამ ადამიანს და წინანდლის არსებობის ისტორიაში პირველად მოხდა რომ ერთ ნომინაციაში ორი ლაურეატი გამოვლინდა. მე ძალიან მიხარია ამ უკლეც რომ გადავშლი პირველად ხდება ჩემი კოლეგა შესანიშნავი მსახიობი ნატალია ყურაშვილი რომელიც თავისუფალი თეატრიდან მერე და რომელიც გახდა ლაურეატი. მიხარია ამ მიულოცოთ ნატალიას და სხვა ლაურეატებს. ნატალია პირველი და ჩემი ის გახდა თან ლაურეატი ნატალია. კი ბატონო და ყველას ბუნებრივია ულოცავთ ვინც მოხდა, ვინც მიიღო მონაწილეობა და ესაა დიდი წარმატება. ბუნებრივია, ცოტა ისე რომ ვისარგებლოთ ჩემ თხოვით, ეს ალბათ ამ დღეებში, ამ პერიოდში, როცა გაიგეთ, რომ ხართ ნომინანტები ორივე, განსაკუთრებული აქცენტი კეთდებოდა და მოლოდინმა გაამართლა. სხვა მხრივ რა ხდებოდა უშუალოდ თქვენ შემოქმედებაში, თქვენ სფეროში? ეს პირველი კრებული არის. ეს პირველი კრებულია. პირველი რომ დაისახურა სადები თან ისე რომ ნანახი არ მქონდა ოღონდ მართლა 3 წელი დაიბეჭდა წინანდალზე წარსადგენად გამომცემლობა ინტელექტის ხელმძღვანელები ფრანკფურტში არიან და როგორც კი ჩამოვლენ რა თქმა უნდა დაიბეჭდება და იქნება პრეზენტაცია შესაბამისად პირადად მე ვცხოვრობ ზუგდიდში მუშაობ ტელერადიო კომპანია ოდიშზე მაქვს საავტორო გადაცემა თეზისი რომელიც კულტურაზეა ასე მუშაობ რადიოში სადაც გადაცემა ხელოვნების სივრცე, იქ უკვე კონკრეტ პოეზიაზე ეს გადაცემა და კონკრეტული ავტორების ტექსტებსა და ბიოგრაფიებს ეძღვნება ეს გადაცემა. ბატონებად, თქვენც რომ გითხრათ, ვაჟას შემოქმედება. კითხულობთ და დაკავებული ხართ ლექტორობით. მუდამ აქტუალური არის ვაჟას შემოქმედება და ხომ არ აპირებთ ამ მიმართულებითაც ისე ვაჟა-ფშაველას მოღვაწეობის მისი ცხოვრების კვლევას და მის შემოქმედებას. არ არსებობს სფერო, რომელიც ვაჟაში ვერ იპოვო და მიმართულებები ვერ მოძებნა. ეს ჩემი მეორე წიგნია, პირველი წიგნი უფრო ასე ვთქვათ, კრიტიკული მიმართულების იყო. ჩემი მთავარი კვლევის სფერო ორი დიდი ქართველი მწერალი, ერთი ეს არის ვაჟა-ფშაველა და მეორე გალაქტიონ დაბიძე. ამავდროულად ვარ გალაქტიონის კვლევის ცენტრის ამოუწურავი ორივე. დიახ, გალაქტიონის კვლევის ცენტრის თანამშრომელი ლიტერატურის ინსტიტუტში და აი ამ ორი შემოქმედის ირგვლივ ტრიალებ ძირითადად და ჩემი სამომავლო მიზნებიც ბუნებრივია ძირითადად ამ ორი ხელოვანის მხატვრული სამყაროს შესწავლას უკავშირდება. ალბათ ისინი იქიდან გეხმარებიან. საინტერესოა სტუდენტებს აინტერესებთ ვაჟას შემოქმედება? დიახ, მინდა გითხრათ, რომ ძალიან აინტერესებთ. რაღაცა ისეთი ხიბლი აქვს ვაჟა-ფშაველას შემოქმედებას გაუხუნარი, რომ პატარას დიდს ყველას იზიდავს თავისი განმეორება. თითქოს უფრო ზედაპირულები გავხდით და უფრო და უფრო აი ასეთი ტენდენცია ზედაპირულობისკენ. ვაჟა ცოტა უფრო მეტ ჩაღრმავებას მოიწყო. მაგრამ თუნდაც ვაჟა-ფშაველასთან მიმართებითაც ძალიან ზედაპირული მსჯელობები არსებობს ჩვენ საზოგადოებაში, ეგრეთ წოდებული. დიახ, გახმა პოპულარული ლექტორები, საზოგადოებისათვის ცნობილი ადამიანები ვინც არიან, არ დავასახელებ. არც თუ სწორ მიმართულებებს აძლევენ ხშირად სტუდენტებს ვაჟა-ფშაველას შემოქმედებასთან დაკავშირებით, არადა ვაჟა არის ამოუწურავი სამყარო, სადაც ყველაზე ღრმად გამოვლინდა ქართული თვითცნობიერება და ქართული ხალხის ნეობრივი წარმოდგენები. ამდენად ის ყოველთვის ელის თავის მკვლევარს. უღრმესი მადლობა, გილოცავთ კიდევ ერთხელ შემდგომ წარმატებებს გისურვებთ და ჩვენ ტელევიზია, ჩვენ გადაცემა ყოველთვის ad არის ბუნებრივია როგორც თქვენი, ასევე აი ახალგაზრდების ისეთი წარმატებები, მიღწევები გააშუქოს დიდი სიამოვნები და უთხარ დავჭერებ. წარმატებას გისურვებთ. შეგახსენებ ჩვენი სტუმრები გახდე ნიკა ლაშხია და ლევან ბებურიშვილი. დასრულდა ჩვენი დღევანდელი გადაცემაც. კახა მიქიაშვილი და ელისაბედ აბულაძე უძღვებოდით. დიდი მადლობა რომ გვიყურეთ. გემშვიდობებით საუკეთესო სურვილებით. ბედნიერ დღეს, ბედნიერ სამუშაო კვირას გისურვებთ. მომავლის იმედით, მომავალ შეხვედრამდე.
Thank you.